დილა მშვიდობის 23 ოქტომბრის დილიდან ვიწყებთ თქვენთვის საქმიანობას, ყველაზე საქმიანები ტელესივრცეში, ჩვენი საქმიანი ეთერით, ბიზნეს გადაცემებით და პოლიტიკური თოქ-შოუებით TV Pirveli-ზე. გმადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად, გვიყურებთ ამ არაჩვეულებრივ არხზე, რომელიც რაღაც 3 წლის არის, მაგრამ უკვე დიდი არმია ყავს გულშემატკივრების და მიმდევრების, მაყურებლების. ყველას წარმატებულ კვირაულს გისურვებთ, ორშაბათი ძიმე დღე არ იქნება, თუ მას საქმიანად დაიწყებთ და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. სხვა შორის მიუხედავად იმისა, რომ ამ თემაზე საუბარი გავაბი ვახო სანაიასთან პირდაპირ ეთერში შაბათს არ მომეცა საშუალება გამეგზელებინა, რადგან რიცხვი 2 ერთგვარად საკრალური იყო 2017 წლის ადგილობრივი არჩევნებისთვის. აი მთავარი ინტრიგა იყო იქნებოდა თუ არა მაგალითად მეორე ტური დედაქალაქში და მისცემდა თუ არა ხმას ყოველი მეორე მისული არჩევნებზე მათ რჩეულ კანდიდატს. ინტრიგა იყო ასევე მეორე ადგილთან დაკავშირებითაც დედაქალაქში, ასევე მთელ საქართველოში ვინ შეინარჩუნებდა მთავარი ოპოზიციური პარტიის სტატუსს, როგორც მეორე ადგილზე გასული პარტია ადგილობრივ არჩევნებში. და კიდევ არჩევნებში დედაქალაქის მერობაზე 2 ქალბატონი იღებდა მონაწილეობას, ირმა ინაშვილი და ელენე ხოშტარია და მათშიც ერთგვარი კონკურენცია იყო, ვინ მიიღებდა უფრო მეტ ხმას დედაქალაქში. ასე რომ ბევრი კითხვა იყო, რიცხვი 2 სირგლივ, მიუხედავად იმისა, რომ ფავორიტების და აუთსაიდერების მეტნაკლებ განჭვრეტას არც განსაკუთრებული საექსპერტო თვისებები სჭირდებოდა და მით უმეტეს არც უმისამართოდ თანხების ეგზიტ პოლებში ფლანგვა. აი TV Pirveli-მა კი თითქმის ყველა პროგნოზს აჯობა. აჯობა სისტემური მიდგომით და მწყობრი ეთერით, რომელიც უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა 15 საათის განმავლობაში, სადაც ერთმანეთს წამყვანების გარდა სხვადასხვა რესპონდენტები ენაცვლებოდნენ, როგორც ჩვენ სტუდიაში მობრძანებულები ზოვრეთის პირველში, ასევე პირდაპირ ჩართვებით, რომელსაც ნებისმიერი ტექნიკური საშუალებით ვახერხებდით, თუ სხვა მაუწყებლების დახმარებით, რომელიც აქტუალურს ხდიდა ნებისმიერ ფაქტს, კომენტარს, ნარატივს თუ დარღვევას. და ეს ყურადღება გადანაწილდა უკლებლივ ყველაზე, გადანაწილდა ღირსეულად და დამსახურებულად, როგორც წინასაარჩევნო გარემოს ეკადრებოდა და მათ მონაწილეებს. დიახ, მონაწილეთა და პოლიტიკურ რესპონდენტთა ნაწილი აშკარად პოლიტიკური ტაიმაუტის თუ პენსიის ზღვარზეა. ამ არჩევნებმა კიდევ ერთხელ დაანახა, რომ შეიძლება 4 თვის შექმნილი პარტია იყო და შექმნა მოლოდინები, შესთავაზო სიახლეები და მოიმრავლო ამომრჩეველი და მიმდევრები და იყო მეორე ფაქტი, აი კიდევ მეხუთე ორიანის, რომ შეიძლება ააჭრელო ქალაქი და მისი ინფრასტრუქტურა, როგორც სიტყვიერი, ასევე მხატვრულად მიუღებელით, არ გესმოდეს რა არის ინვესტიცია, ვერ საზღვრავდე ზღვარს ეკონომიკურ პრობლემებსა და სიცრუეს შორის, რომელსაც ცალკეული პოლიტიკური პარტიები ტირაჟირებდნენ. დიახ, არჩევნები დასრულდა, ამომრჩეველმა გაამწესა ყველა თავისი შეხედულებისამებრ და დროა გავაგრძელოთ საუბარი მთავარზე. როგორ გავიზარდოთ, მივიღოთ უკეთესი განათლება, რაც თავის მხრივ მოგვიტანს კეთილდღეობას და მთავარს გახდის ჩვენს ქვეყანას უფრო მდიდარს, უფრო მიმზიდველს, უფრო მზარდს, ყველა აქტუალური და შესაძლო მიმართულებით, რითაც შეგვეძლება ჩვენი ადგილი დავიკავოთ და მეტი შემოსავალი მივიღოთ იმ გლობალურ მსოფლიოში, სადაც ტექნოლოგიები და წარმოება იმდენად დაუნდობლად სწრაფად ვითარდება, რომ მედიისთვისაც კი ხშირად რთულია დაეწიოს სიახლეებს. თუმცა ეს არ არის რთული ბიზნეს მედია საქართველოს გუნდისთვის. ჩვენთვის კვლავ პატივი იყო შრომა ჩვენი პარტნიორების TV Pirveli-ის პოლიტიკური გადაცემების მესვეურების, ავტორების და წამყვანების, რიგითი რეპორტიორების და ტექნიკური გუნდის გვერდიგვერდ, რათა გამორჩეულად დაბალანსებული წინასაარჩევნო ეთერი მორიგა წაგვედინა. მერწმუნედ ამ გუნდისთვის და ტელევიზიისთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს, წელიწადის ყველა დანარჩენ დღეს ზუსტად იგივეს იხილავთ TV Pirveli-ის ეთერში. ხო, და კიდევ ინგა გრიგოლიასთან ერთად ვიყავი ეთერში, როცა მთავარი ლეიბორისტის შალვა ნათელაშვილის მორიგმა პოსტმა გამოანათა Facebook-ში. იგი უწყებოდა TV Pirveli-ის და მისი რამდენიმე წამყვანი ჟურნალისტის სუბიექტურ დამოკიდებულებაზე პარტიის და ლეიბორისტების მიმართ. ლეიბორისტებსაც და მის ლიდერსაც შესაბამისი პასუხი გაეცა TV Pirveli-ის წამყვანებისგანაც და ამომრჩევლებისგანაც და ჯეროვნადაც. ყველა ყველა ისეთ შემოსავალს უსურვებ ყოველთვიურად და ყოველკვირეულად,
რაც მთავარმა ლეიბორისტმა ჩვენ დაგვაყვედრა და ვაგლახ რომ ჯერ ვერ ვქაჩავთ და ეს თანხალ ამის ტელევიზიის მთელი ტექნიკური და ლოჯისტიკური ხარჯის ერთი თვის ტოლფასია. ისეთავე პირველის უნიკალურობა სწორედ ამაშია, რომ კამერების თუ მინიმალური ტექნიკური საშუალებებით გააკეთო და შექმნა ის შინაარსი, რომელიც მთელ ქვეყანას აალაპარაკებს და ყოველგვარი რეიტინგების მანიპულირების გარეშე მას გამორჩეულ მედიას საშუალება დაქცევს. წარმატებები ჩვენ. ისიც ვიცი, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. არჩევნებისთვის გახარჯულ თუ ზოგიერთ შემთხვევაში მინიმალურ, მაგრამ მაინც რამდენიმე შემთხვევაში, სადაც მეორე ტური ჩატარდება გასახარჯ თანგებს, რაც შეეხება. მოკლედ 2017 წლის არჩევნების ჩატარებისთვის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ბიუჯეტით გეგმიური 39,11,899 ლარი გამოიყო. აქედან 28 მილიონი მთლიანად არჩევნების ჩატარებას მოხმარდა. არჩევნებისთვის მოხელეთა გადამზადებისათვის 1 მილიონი ლარი დაიხარჯა. საარჩევნო სუბიექტების სატელევიზიო რეკლამების განთავსების ხარჯი კი 2 მილიონ ლარზე მეტი იყო. 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების ორგანიზებისთვის 27 მილიონ ლარამდე გამოიყო. აი 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე კი 30 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების ჩატარებისთვის 38 მილიონი ლარი გახლდათ გათვალისწინებული, თუმცა ამ თანხაში არ შედიოდა არჩევნების მეორე ტურის ორგანიზება ჩატარება. და ვიდრე ჩვენ წინა საარჩევნო ბატალიებში ვიყავით გართული, მინდა გითხრათ, რომ არ იყო უსაქმოდ ქართული ბიზნესი, არც სამშობლოში და არც მის ფარგლებს გარეთ. CNBC დონალდ ტრამპის კიდევ ერთი ყოფილი ბიზნესით ინტერესდება, რომელიც არაერთხელ გახმაურდა მსოფლიო მედიითაც. ჩვენ ყურადღებას ეს ამბავი არ მიიპყრობდა, რომ არა ერთადერთი ბიზნეს კავშირი და ყოფილი პარტნიორები საქართველოში Silk Road ჯგუფის სახით. სწორედ 2012 წლის პროექტთან დაკავშირებით მიიწვია CNBC-ს წამყვანებმა რობერტ ფრანკმა და მიშელ კარუზო კაბრერამ ნიუ-იორკის სტუდიაში Silk Road-ის მეპატრონე გიორგი რამიშვილი და ასევე Silk Road ჯგუფის წარმომადგენელი და ამერიკის ოფისის ხელმძღვანელი გიორგი ცხილაძე. ისინი მოკლე საუბარში ბევრი დეტალი გაირკვა და Silk Road ჯგუფის მეპატრონემ საკმაოდ ნათელი პასუხი გასცა ყველა კითხვას და მთავარი რაც ავიღეთ გიორგი რამიშვილის პასუხებიდან. ბათუმში აუცილებლად აშენდება ცათამბჯენი, რომლის კონცეფციაც იქნება ზუსტად იგივე, რაც იყო ჩაფიქრებული Trump Tower-ზე, თუმცა მისი სახელწოდება იქნება Silk Tower-ი. გიორგი რამიშვილმა აღნიშნა, რომ მისთვის Trump Tower-ი არ წარმოადგენს თემას, როცა საქმე საქართველოს და ამერიკის ურთიერთობას ეხება. აქ Silk Road ჯგუფის მეპატრონე აკონკრეტებს, რომ სიტუაცია სრულად შეცვალა დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტებამ და შესაბამისად ის ვერ ხედავს პრობლემას და პროექტი, სადაც დაახლოებით 100 მილიონი დოლარი ჩაიდება, სუპერწარმატებული კონცეფცია იქნება Silk Tower-ის სახელით. მიუხედავად იმისა, რომ სალიცენზიო ხელშეკრულების საფასური 1 მილიონი დოლარის სახით გადახდილია ტრამპის ორგანიზაციის სასარგებლოდ და გიორგი ცხილაძის განმარტებით ამგვარი საფასური როგორც წესი არ ანაზღაურდება. სხვაჩვენს რამიშვილი ადასტურებს სურვილს, რომ თუ დონალდ ტრამპს ექნება სურვილი პრეზიდენტობის შემდეგ გააგრძელოს მასთან პარტნიორობა, იგი მზად არის განიხილოს ნებისმიერი წინადადება. სხვაჩვენს მიშელ კარუსომ და ფრანკმა კიდევ ბევრი კითხვა დასმეს, საკმაოდ საინტერესოც. და სრულ ვერსიას ამ ვიდეოსი საქმის კურსის საღამოს ეთერში ნახავთ, მანამდე კი ნახოთ რა იქნება ეთერში დღეს შუადღეს. რა პირობებით გადასცემს მთავრობა ინვესტორებს ტურისტულად მოთხოვნად ადგილებში მდებარე სახელმწიფო ქონებას და როგორია პროგრამის შედეგები, რომლის ფარგლებშიც საქართველოში 50 სასტუმრო უნდა მოაწყოს. რატომ ეჭვებს თბილისის მერიის საბიუჯეტო სახსრების განკარგვა, თბილისის მუნიციპალიტეტში დასაქმებულთა რაოდენობა და ადმინისტრაციული ხარჯების ანალიზი საქმის კურსში. საკაბელო ტელევიზიების კავშირი მაუწყებლის შესახებ კანონში მასტოფერის აღდგენას ითხოვს. რა რისკებზე საუბრობს ბიზნესი არსებული ვარიანტის ძალაში დარჩენის შემთხვევაში. იყობით პირველები პირველზე საქმის კურსში.
და რა თქმა უნდა ეს დღეს 15 საათზე მანამდე კი შემდეგი 3 საათის განმავლობაში ჩვენი დილის ეთერი საქმიანი დილა დაგაბრუნებთ არჩევნებიდან საქმიან ორ ტრიალში. თორემ მას შემდეგ რაც ჯორჯ ბუში უფროსის მიერ 92 წლის გადაწყვეტილებით კენედის მკვლელობის მასალებისთვის მინიჭებული გრიფის საიდუმლო გრიფის ვადა მოიწურება შტატების მოქმედი პრეზიდენტი სავარაუდოდ დოკუმენტების გასაჯაროების ნებართვას გასცემს. მე როგორც პრეზიდენტი უფლებას მივცემ გაიხსნა საიდუმლო დოკუმენტები ჯონ ფიჯერალდ კენედის მკვლელობასთან დაკავშირებით დაწერა ტრამპთან ტვიტერზე. როგორც ჩანს ის დოკუმენტებს საიდუმლო გრიფს აღარ მიანიჭებს და ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ბუნდოვანი მკვლელობის საიდუმლოს ფარდა აეხტება. მოკლედ ტრამპის პოზიციას ხშირად რომ არიზიარებენ ეს უცხო არ გახლავთ და ამჯერადაც ამ მოსაზრებებთან დაკავშირებით პოზიციები ორად არის გაყოფილი, მათ შორის ბევრი თვლის რომ კენედის მკვლელობის დეტალების საჯაროდ გამოტანა ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესში არ შედის. ოფიციალურად 63 წელს მომხდარი მკვლელობისას დამნაშავედ ჯერ რუბინი დასახელდა, შემდეგ კი მაშინ წარმომადგენელთა პალატის კომიტეტმა სადაო აკუსტიკურ სამხილებზე დაყრდნობით შეთქმულების ალბათობაც არ გამორიცხა. და ეს არ არის ასევე ერთადერთი თემა, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიანი დილის ორშაბათის ეთერით. დღეს 23 ოქტომბერია და მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ვიდეო ანონსს. 23 ოქტომბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ პაატა ბრეკაშვილი კავკასიის ბიზნესის სკოლის სამაგისტრო და სადოქტორო საგანმანათლებლო პროგრამების დეპარტამენტის დირექტორი, თინათინ რუხაძე ACT-ის დირექტორი, ჩარლი სეტენი შტატების საელჩოს ეკონომიკური მრჩეველი, სოფო გელავა მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და ირაკლი იაგორაშვილი თვითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი, თეო გოგობერიშვილი დეველოპერული კომპანიის ბინადარის კომერციული დირექტორი. ემილ ავდალიანის რუბრიკაში ბიზნესმენ აკაკი ხოშტარიაზე მოვისმენთ ისტორიას და ელენე ჩომახიძის რუბრიკა არჩილ ჩოფიკაშვილთან და დავით კლდიაშვილთან ერთად. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. 101,700,000-იანი ტენდერი სტადიონის მშენებლობისთვის 16 ნოემბრიდან 21 ნოემბრამდე სატენდერო წინადადებების მიღება იწყება. მშენებლობის ადგილი ბათუმი, ყოფილი მანქანათ მშენებელი ქარხნის ტერიტორია. ფრენკ გრუპი საქართველოში ინვესტირების შესაძლებლობას განიხილავს პოტენციური ინვესტორების შეხვედრა პრემიერთან და თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების ხიბლი, რომელიც უცხოელ ბიზნესმენებს იზიდავს. და როგორია ახლად აშენებულ ბინებზე მოთხოვნა Colliers International Georgia აქვეყნებს ინფორმაციას წინა წელთან შედარებით უძრავი ქონების შესაძენად განხორციელებული ტრანზაქციების 22%-იან მატებაზე. და სანამ ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, რომელიც გასულ უქმეებზე განსაკუთრებული სიუხვით არ გამოირჩეოდა, პასიური გარკვეულწილად პასიურობის მიზეზებზეც ვისაუბრე, არჩევნები გახდათ. გადავხედოთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ უკანასკნელად განახლებულ მონაცემებს, რომელსაც უკვე ანა ლაპიაშვილს დავიხმარ. მე თავის მხრივ დავხმარ ონჯის არაჩვეულებრივ გრაფიკას, რომელიც მთელი ამ დღეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც განსაკუთრებით აქტივობის გარკვეული ნიშნები გამოჩნდა საარჩევნო კენჭისყრის დღის პარალელურად და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე დაიწყო ხმების დათვლა, მათ გააკეთეს ეს ინფოგრაფიკა და ჩვენ შეგვეძლება რომ ნახოთ ბოლო სიახლეები, რომელიც ამ ინფოგრაფიკას უკავშირდება. მოკლედ ამ დროის მონაცემებით დედაქალაქში, რასაც ყველაზე დიდი ინტერესი ჰქონდა თბილისში პირველ ადგილს კახაკალაძე 51,12%-ით იკავებს. მეორე ადგილზე ალეკო ელისაშვილია, ეს ის ნახსენები ორიანია, რომელთან დაკავშირებითაც ბევრი კითხვა არსებობდა. ალეკო ელისაშვილის ხმები 17,49% არის. მესამე ადგილს კი ზაალუდუმაშვილი იკავებს 16,55%-ით ხმების არსებული წილისა, რომელიც მან მხარდაჭერით მიიღო. რაც შეეხება საკრებულოს შემადგენლობას, ამავე ვებგვერდზე შეგვიძლია
შემიძლია ესეც არაჩვეულებრივად ნახოთ. ქართული ოცნება ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის 53%-იანი მხარდაჭერით. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერთა რაოდენობამ საერთო ხმებში შეადგინა 17.65%, ევროპული საქართველოს შემთხვევაში კი 19.18%-ია მხარდაჭერთა რაოდენობა. აი პატრიოტთა ალიანსმა მიიღო 5.63%. ეს ის პარტიებია, რომლებმაც შეძლეს რომ გადაელახათ ზღვარი, რომელიც დაწესებული არის ამ შემთხვევაში საკრებულოში მოსახვედრად, მათ ეყოლებათ წარმომადგენლები ადგილობრივ თვითმმართველობაში, სხვა დანარჩენ პარტიებს კი ისეთი პროცენტი აქვს მიღებული, რომ მათი წარმომადგენლობები პრინციპში ვერ მოხვდებიან საკრებულოში, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ყველა უბანზე, ყველა რაიონში, სადაც მაჟორიტარული არჩევნები იყო დედაქალაქში, ყველგან ქართულმა ოცნებამ შეძლო რომ საკუთარი კანდიდატი წარმოედგინა და ეს არის რუკა, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ საქართველოს მასშტაბით, სადაც ლურჯად არის აღნიშნული ყველა ის რაიონი, სადაც პირველივე ტურში გამოვლინდა გამარჯვებული, ხოლო ნაცრისფრად მონიშნული რაიონები გვიჩვენებთ რომ აქ მეორე ტური გახდება საჭირო, ხოთა შორის უნდა აღინიშნოს ისიც რომ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ან რამდენიმე შემთხვევაში საერთოდაც დამოუკიდებელი კანდიდატი უწევს კონკურენციას სახელმწიფო კანდიდატს და ნახოთ როგორ იქნება მეორე ტურის შედეგები. წინასწარი მონაცემებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 16 ნოემბერი აქვს დასახელებული უკიდურეს ვადად, როდესაც შეიძლება რომ მეორე ტური გაიმართოს და განსაკუთრებული ინტრიგა რაც არსებობდა კიდევ ერთი ეს იყო ამომრჩეველთა აქტივობა 45.6% იყო საქართველოს მასშტაბით ამომრჩეველთა აქტივობა, რაც შეეხება ბოლო წლების მონაცემებს 2016 წელს რომ შევადაროთ 51.6% იყო აქტივობა, 2013 წელს კი საპრეზიდენტო არჩევნებზე 46.1%, 59.3% იყო 2012 წლის საპარლამენტო აქტივობა და 2008 წელს 53.2%. შედარება ყველაზე ხშირად ხდება ხოლმე სწორედ 2012 წელთან შედარებით, როდესაც თითქმის 60%-იანი იყო აქტივობა, თუმცა ასეთი აქტივობა ბოლო წლების განმავლობაში სხვა შემთხვევაში არ დაფიქსირებულა. არჩევნებთან დაკავშირებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრაქტიკულად სრულად აქვს დათვლილი ყველა უბანი, თუმცა ისინი მაინც 99%-იან ალბათობას ასახელებენ იმისათვის, რომ თქვან რამდენად ზუსტია მონაცემები. საბოლოო შედეგებს უკვე ორი კვირის ვადაში გავიგებთ. ცენტრალური საარჩევნო კომისია ყველა იმ ოქმს, რომელიც მათ უბნებიდან მიიღებს, ასევე ათავსებს საკუთარ ვებ გვერდზე და შესაძლებელი არის რომ ხელითაც დაითვალოთ მონაცემები თუ ასეთი განსაკუთრებული ინტერესი არსებობს. მოკლედ, არჩევნები იმედია რომ ამ ეტაპზე ამით ასე მასშტაბურად დასრულებულია, თუ კი რაიმე სიახლა იქნება, ყველა დეტალთან დაკავშირებით აუცილებლად საქმის კურსში იქნებით და რა თქმა უნდა დავითვლით საბოლოო ჯამში ხარჯებსაც, რომელიც 2017 წლის არჩევნებს უკავშირდებოდა. თუმცა საინტერესო ბიზნეს სიახლეები გვაქვს იქამდე, საქმიანი დილის მაყურებლისთვის მომზადებული და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. სტადიონის მშენებლობის ტენდერი 19 ოქტომბერს ოფიციალურად უკვე გამოცხადდა, განცხადებების მიღება 16 ნოემბერს დაიწყება და 21 ნოემბერს დასრულდება. მშენებლობის სავარაუდო ღირებულება 101 მილიონს აჭარბებს. ტენდერი ქალაქ ბათუმში ყოფილი მანქანათმშენებელი ქარხნის ტერიტორიაზე 20,000 მაყურებელზე გათვლილი UEFA-ს მეოთხე კატეგორიის საფეხბურთო სტადიონის სამშენებლო სამუშაოების შესყიდვას ითვალისწინებს. სტადიონი ბუნებრივ საფარიანი უნდა იყოს. საფეხბურთო სტადიონი ყოფილი მანქანათმშენებლობის ტერიტორიაზე 8 ჰექტარს მოიცავს. შენობის ფასად ქართული ეროვნული ცეკვა ხორუმის კონცეფცია აგებული, შენობის ირგვლივ კი წყობრად იქნება ჩალაგებული კონსტრუქციები მოძრავ მოცეკვავეებზე, რომელიც გაიმეორებს მათ ფორმებს. სტადიონის ტრიბუნები ასევე იქნება გადახურული, წინასწარაც ვიცით და იმის გათვალისწინებით თუ რა ტიპის შეხვედრები ჩატარდება ამ სტადიონზე. შენობა ღამით საქართველოს, აჭარის და ბათუმის დინამოს დროშების, ასევე საქართველოსა და აჭარის გერბების ფერების მიხედვით განათდება. მსხვილი საერთაშორისო საინვესტიციო ჯგუფი ფრენკ ჯგუფი კი საქართველოში ინვესტიციების შესაძლებლობას განიხილავს. მთავრობის მეთაურთან შეხვედრისას საინვესტიციო ჯგუფის წარმომადგენლებთან ოფიციალურად იყო მიწოდებული ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებზე, პროექტებზე და არსებულ საინვესტიციო გარემოზე. გიორგი კვირიკაშვილმა, როგორც ჩვენ ვიცით, ყურადღება ქვეყნის პოზიტიურ ეკონომიკურ მაჩვენებლებზე გაამახვილა და მან განაცხადა, რომ მთავრობა მიესალმება მსხვილი ინვესტორების ჩართვას იმ პროექტების განხორციელებაში, რომელსაც რეგიონული მნიშვნელობა
განმავლობა ენიჭება. ასევე აღინიშნა, რომ საქართველო არის გასასვლელი ჯამურად 2 მილიარდზე მეტი მომხმარებლის ბაზარზე, რამდენადაც აქვს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები ევროკავშირთან, მეზობელ ქვეყნებთან და სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს თავისუფალი სავაჭრო პარტნიორი გახდა ჩინეთი, რომელთან უკვე პარტნიორობა ოფიციალურად 2018 წლის იანვრიდან სავარაუდოდ ამოქმედება. ქალაქ ანაკლის პროექტი ჰამბურგში გამართულ ბიზნეს ფორუმზე 50-მდე კომპანიას წარუდგინეს, სადაც საქართველოს სავაჭრო და საინვესტიციო ლოჯისტიკური და ეკონომიკური შესაძლებლობების განხილვაც მოხდა. ინფრასტრუქტურულ, სატრანსპორტო, მანუფაქტურულ, ენერგო და ტექნოლოგიების სფეროში მომუშავე კომპანიებთან ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის და ანაკლის პროექტები ანაკლია სიტის ფინანსურმა დირექტორმა წარადგინა, რომელიც საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს და ბიზნესის წარმომადგენლებთან ერთად გერმანულ-ქართულ ბიზნეს ფორუმსაც ესწრებოდა. ფორუმის მთავარ თემებს შორის ასევე იყო საქართველო როგორც ლოჯისტიკური კვანძი ევროკავშირსა და ჩინეთს შორის და პროექტის ერთ-ერთი სარტყელი, ერთი გზა კავკასიის დერეფნის პერსპექტივები და შესაძლებლობები. Colliers International Georgia Snowbird ახლა დაშენებულ ბინებზე მოთხოვნა მზარდია 2017 წლის პირველი ნახევრის მდგომარეობით საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე თბილისში განხორციელდა 12353 ტრანზაქცია. ეს მაჩვენებელი სხვათა შორის წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 22%-ით მეტია. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ახლა დაშენებული ბინების წილმა ჯამურ რაოდენობაში 52% შეადგინა. ახლა დაშენებული ბინების ტრანზაქციები დედაქალაქში 6450-ია, ზრდა კი 43.7%. ძველი ბინების შემთხვევაში ტრანზაქციათა რაოდენობა 5903-ით განისაზღვრა და ამ შემთხვევაში ზრდის მაჩვენებელი 5.3%-ია. იმერეთი Greenery Global Gap სერტიფიკატის მფლობელი გახდა, რაც საერთაშორისო აღიარებას ნიშნავს უმაღლესი ხარისხის საკვები პროდუქტების უსაფრთხოების მიმართულებით. უსაფრთხო პროდუქტების და მდგრადი წარმოების მნიშვნელობაზე კარფურის გენერალურმა დირექტორმა ისაუბრა, როგორც TBC იტყობინება სერტიფიკატის გადაცემის ღონისძიებას ნიდერლანდების ელჩი საქართველოში დაესწრო და მან აღნიშნა, რომ ქართველმა მიმწოდებლებმა მხოლოდ საუკეთესო ხარისხის პროდუქტი უნდა მიეწოდონ მომხმარებლებს. საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია Golder Associated კი ოქროს და ფერადი ლითონების მომპოვებელი კომპანია RMG-ს გარემოსდაცვით მართვის გეგმის შექმნაში ეხმარება. ქვეყანაში სამუშაო ვიზიტით მყოფმა კომპანიის წარმომადგენლებმა კაზრეთში RMG-ს საწარმოები მოინახულეს. სამუშაო შეხვედრები, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა მიმდინარეობს, კომპანიის გარემოსდაცვითი მართვის გეგმის დოკუმენტების საბოლოო შეთანხმებას ისახავს მიზნად. RMG-ს ინფორმაციით მოწვეული ექსპერტების მონაწილეობით სხვადასხვა გარემოსდაცვითი გეგმის შემუშავება მიმდინარეობს, მათ შორის როგორიც არის წყლის მართვის გეგმა, მონიტორინგის გეგმა, სახიფათო ნივთიერებების მართვის გეგმა, ნარჩენების მართვის გეგმა და ასე შემდეგ. შეხვედრების ფარგლებში კი დეტალური განხილვის საგანი იყო საწარმოთა წყლის მართვის ძირითადი მიმართულებები. სავაჭრო სამრეწველო პალატის DCFTA საინფორმაციო ცენტრის ბენეფიციარი კოოპერატივი კონა ნიდერლანდებში საქონლის ექსპორტისათვის ემზადება. ცენტრის ცნობით კოოპერატივს უკვე ჰყავს პარტნიორი კომპანია ჰოლანდიაში, რომელთან თანამშრომლობითაც საქონლის ექსპორტს გეგმავს. კოოპერატივი კონას წარმომადგენლებმა DCFTA-ის საინფორმაციო ცენტრისგან მიიღეს შეთავაზება, რომ ის ინვესტუს ტრენინგში მიიღონ მონაწილეობა, რომელიც ევროკავშირში ექსპორტის პოტენციალის მქონე ქართული კომპანიებისათვის არის განკუთვნილი. ლვოვის საერთაშორისო გამოფენაზე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლებმა ტურსააგენტოების ავიაკომპანიების წარმომადგენლებს და ვიზიტორებისათვის პრეზენტაცია გამართეს, სადაც აჭარის ტურისტული პროდუქტების შესახებ იყო საუბარი. აჭარის ტურიზმის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით, სტუმრების განსაკუთრებული ყურადღება აჭარის საზღვაო კურორტებთან ერთად სამზარეულომ და ღვინის ტურიზმმა მიიპყრო. გამოფენის ფარგლებში ასევე გაიმართა ორმხრივი შეხვედრები ავიაკომპანიების და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებთან, რომლებიც აჭარის მიმართულებით ტურპაკეტების შემუშავებით და ჩარტერული რეისების დანიშვნით არიან დაინტერესებულები.
TBC ბანკის და ჯეოსელის ერთობლივი პროექტის ბიზნეს დაჯილდოვება 2017-ის ფინალისტები ცნობილია. ჟიურიმ 6 ნომინაციაში 3 ფინალისტი გამოავლინა. წლის ინოვაციური ბიზნესი იყო MyGPC, ფინაჯი, წლის მცირე ბიზნესი დასტა, ნატა, ბუაჩიძის სტუდია, ალტერსოქსი, წლის ტურისტული ბიზნესი სათავგადასავლო კლუბი ჯომარდი, სასტუმრო კაბადონი, ჰასკი პარკი, წლის აგრობიზნესებს შორის დასახელდა ნიბა 2008, ბლუმბერი, ასევე შეპესე ქართული თევზი. წლის ქართული პროდუქტი არის გეფერინი, კულა და სავანეთი. წლის ბიზნესებს შორის მოხვდა ჰერბია, დიო, აიბი მთიები და მეშვიდე ნომინაციაში წლის სტარტაპერი ხმის მიცემა უკვე რამდენიმე კვირაში ბიზნეს დაჯილდოების ვებგვერდზე მოხდება. საყოველთაო ხმის მიცემაში მონაწილეობას კი ყველა კომპანია მიიღებს, რომელიც ამ ნომინაციაშია დარეგისტრირებული. სულ 233 სტარტაპერია. რაც შეეხება თავად პროექტს, ბიზნეს დაჯილდოება წელს უკვე მეორე ტარდება და მასში მონაწილეობას ამ დროისათვის 661 კომპანია იღებს. გააზიარე წარმატებას ფარგლებში ორგანიზატორები პროექტში მონაწილე კომპანიებს ასევე შესაძლებლობას აძლევენ, რომ თავიანთი წარმატების ისტორიები სოციალური ქსელების და მედიის მეშვეობით საქართველოს მასშტაბით გააზიარონ. სტავროპოლსა და თბილისს შორის კი პირდაპირ ავიარეისების განხორციელება დაიწყება. რუსული მედია იტყობინება, რომ ავიაკომპანია Saratov Airlines-ი მინერალური წყლების საერთაშორისო აეროპორტებიდან თბილისის მიმართულებით ავიარეისებს 25 ნოემბრიდან განახორციელებს. რეისი კვირაში ერთხელ ყოველ შაბათს შესრულდება და მანძილის დაფარვას ლაინერი საათ ნახევარს მოანდომებს. ავიაბილეთების რეალიზაცია უკვე დაწყებულია და მისი ღირებულება 100 ევროს ქვევით არის. აი ასეთი იყო ბიზნეს სიახლეები გასული უქმეების საბოლოო შეჯამებისთვის, თუმცა წინ კიდევ ერთი ბლოკი გველოდება და საკმაოდ საინტერესო ამბებით. ახლა კი გადავხედოთ ეროვნული ვალუტის კურსს, რა ხდებოდა ამ უქმეებზე ლარის მიმართებით სხვა ვალუტებთან დაკავშირებით. ლარი, დოლარი, წყვილი არჩევნების დღეს 2 ლარზე და 58 თეთრზე შეხვდა. კიდევ ერთი დასტური, არანაირი турბულენტი რომ არ ყოფილა, მშვიდად ჩაიარა ყველაფერმა და მოლოდინებიც ბიზნესში მეტნაკლებად ადეკვატური იყო ამ თემისა. ევროს ფასიკი შაბათიდან მოყოლებული 2 ლარი და 93 თეთრია. საერთოდ ცირედით გაუფასურდა თურქული ლირა. იგი 67 თეთრი ღირს, აი ფუნტის ფასმა კი 3 ლარი და 27 თეთრი შეადგინა. ღირს აღნიშნოთ, რომ საქართველოს ბანკის აქციები რეკორდულ ფასად გაიყიდა საფონდო ბირჟის სავაჭრო სესიაზე. ბანკის 175 აქცია გაიყიდა თითო 69 ლარად, რაც ყველაზე მაღალი ფასია, რაც საქართველოს ბანკის აქციებზე საქართველოში დაფიქსირებულა. გარიგების ჯამური ღირებულება ჯამში 12000 ლარია, თუმცა ბანკს ესეთი აქცია აქვს გამოშვებული 27.821.000-ზე მეტი. უფრო ზუსტად თუ გაინტერესებთ 27.821.150. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საბაზრო კაპიტალიზაცია თითქმის 2 მილიარდს უახლოვდება, ანუ საუბარია 1.919 ლარზე. ამ ბლოკში შემოგეჭრები მცირედით და სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსის ზრდაზე 1-2 სიტყვას ვიტყვი. ტრენდი ნარჩუნდება, მზარდია. ინდექსი წინა თვესთან შედარებით 2%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 13.4%-ით არის გაზრდილი. გასული კვირის მიწურულს საქსტარტმა გამოაქვეყნა ინფორმაცია, სადაც აღნიშნული იყო, რომ 2017 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით ფასების 2.2%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ფასები გაიზარდა ძირითადად ლითონებზე და ლითონის მზა ნაწარმებზე, ასევე კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე. სამთო-მომპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქციაზე კი ფასების 2.9%-იანი ზრდაა დაფიქსირებული. მინდა რომ ეს ინფორმაცია შევავსოთ 12 თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ პროდუქტებზე. ეს არის გადამამუშავებელი მრეწველობის პროდუქცია, ფასებია გაზრდილია 13.7%-ით, მათ შორის ფასების ზრდა დაფიქსირდა ძირითადად ლითონებსა და ლითონის მზა ნაწარმზე.
თითქმის 57%, კვების პროდუქტებზე, სასმელსა და თამბაქოს ნაწარმოებზე აქ ზრდა 8%-იანია. ასევე ქიმიურ ნივთიერებებზე, ქიმიურ პროდუქტებსა და ქიმიურ ბოჭკოებზე თითქმის 5%-იანი ზრდა. ელექტროენერგია, აირი, ორთქლი და ცხელი წყალი 9.2%-იანი ზრდა. სამთამოპოვებით იმრეწველობისა და კარიერის დამუშავების პროდუქცია, ამაზე ანამაც მოგახსენეთ 22.4%, რაც ჯამში თითქმის 1%-იანი მატებით აისახა. კარგი, ამიდის პროგნოზი და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, ვნახოთ რას გვიქადიან ისინი ამ ოქტომბრის მიწურულსაც. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. არ ვიცი, იქონია თუ არა არჩევნებმა გავლენა ამინზე, მაგრამ ფაქტია, რომ განსაკუთრებული ცვლილებები პრინციპში არ გვაქვს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი დაბეჭდებით იტყობინება, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით და არა საარჩევნო შედეგებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას და დასავლეთ საქართველოში დილის საათებში უმეტეს რაიონებში წვიმა, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექო ამინდია ნავარაუდები. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში როგორც გითხარით, დილით იწვიმებს და 20 გრადუსი იქნება, ბათუმშიც დილით წვიმა ამოსალოდნელი და აქ 22 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისშიც დილით იწვიმებს და 20 გრადუსი იქნება, ანალოგიურად ზუგდიდშიც. ოზურგეთშიც ასევე დილის წვიმას ვარაუდობენ, სინოპტიკოსები და 21 გრადუსი დაფიქსირდება. პრინციპში ვარაუდზე როცა ვსაუბრობთ, ამ დროს უკვე დილა და დასავლეთში ალბათ ხედავთ რა ხდება. ონში დილის განმავლობაში იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება, გორში 19 გრადუსი დაფიქსირდება. და დილით იწვიმებს. ცხინვალში 18 გრადუსი იქნება, მარნეულში 21 გრადუსი და უნალექოდ ჩაევლის დღე. რუსთავშიც უნალექო დღეა მოსალოდნელი და 21 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში ღრუბელს ვარაუდობენ სინოპტიკოსები და 18 გრადუსს, ბორჯომში 19 გრადუსი დაფიქსირდება და ღრუბლიანი დღეა მოსალოდნელი, ისევე როგორც ბაკურიანში, თუმცა აქ 16 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში 15 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა, სტეფანწმინდაში 13 გრადუსი იქნება და უნალექო დღეა ნავარაუდები. თელავშიც ნალექს არ ველოდებით და 20 გრადუსი იქნება. რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით, ღრუბლიანობა მოიმატებს, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. დილის საათებში ჩრდილო-დასავლეთის ქარია ნავარაუდები, ჰაერის ტემპერატურა კი 20 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, ჩვენ ვაგრძელებთ სულ რამდენიმე წუთში თქვენთვის შრომას, მით უმეტეს საკმაოდ საინტერესო სტუმრები უკვე შეიკრიბნენ საქმიანი დილის კულისებში. დაგველოდეთ, ყველა შემოსავლებს გისურვებთ. ეხლა კი შემოსავლების დროა ტევ პირველზე, რეკლამა ტევ პირველზე. Financial Times-მა მსოფლიოს Executive MBA პროგრამების 2017 წლის რეიტინგი გამოაქვეყნა და ამ მონაცემების მიხედვით გრენობლის მენეჯმენტის სკოლის და კავკასიის ბიზნესის სკოლის ერთობლივი MBA პროგრამა მსოფლიოს Executive MBA პროგრამებს შორის 54 ადგილს იკავებს. სხვა ქართული უნივერსიტეტების მიერ განხორციელებული არც ერთი პროგრამა სამწუხაროდ Financial Times-ის რეიტინგში არ ხვდება და ამ 54-ის მნიშვნელობას ახლა უკეთ მიხვდებით. ხო, იმით მაინც გავიხაროთ, რომ შარშანდელთან შედარებით კავკასიის ბიზნეს სკოლის ამ პროგრამამ Financial Times-ის რეიტინგში მთელი 13 ადგილი წინ გადაინაცვლა. კიდევ ერთი დასტური, რომ 13 არ არის თარსი, ყოველ შემთხვევაში 2017 წელს ყოველ წელს პროგრამაზე დგება გარკვეული ჯგუფი, სადაც მიიღება შესაბამისი კრიტერიუმების და კრიტერიუმის მიხედვით ხორციელდება. რა კრიტერიუმებზეა საუბარი? პატა ბრეკაშვილი, კავკასიის ბიზნეს სკოლის სამაგისტრო და სადოქტორო საგანმანათლებლო პროგრამების დეპარტამენტის დირექტორი უფრო მეც მოგვიყვება, მე მას მივესალმები დილოშტორის. ამჯობად. როგორ გრძნობ თავს ჩვენ საქმიანი დილის სტუდიაში? ჩვენივრად, მადლობა სტუმრობისთვის. რეალურად თემით ხართ მოსული? კი, ეს არის სისტემა, რომელიც თან რეალურად წინა წელსაც თქვენთან პირველად გავაჟღერეთ ეს და ჩვენს კარგი ინფორმაცია მოგვაქვს და თქვენს დადებითად მოქმედებით. და ჩვენს ვაგზელებთ ამ ინფორმაციაზე, პაატა მიყოლას, ჯგუფმა ანალოგიურად გააკეთა მონიტორინგი წელსაც. თუ რაიმეთი იყო განსხვავებული გრენობლის შეფასებისას და ამ პროგრამაში. ესები აბსოლუტურად იგივეა. ბოლო 17 წელია რაც ეს რეიტინგი არსებობს, წესი არ იცვლება. არის სამი ძირითადი კომპონენტი. ბრძანეთ. პირველი ყველაზე წონიანი 55%, ანუ გადაწყვეტილების მოდის კურსდამთავრებულთა შედეგებიდან.
რომელიც ორი მთავარი აკადემიური შედეგებიდან პრაქტიკაში განხორციელებული შედეგიდან. ანუ რეალურად კურსდამთავრებულს რამდენად გაეზარდა ხელფასი და კარიერაში წინსვლაზე რამდენად იმოქმედა. ეს არის ორი ძირითადი და ასევე არის მომცემების წყარო ხართ თქვენ უნივერსიტეტი რომელმაც გამოუშვა ეს ადამიანი მისია განათლება თუ ფაინანსი უკავშირდება კურსდამთავრებულებს. ეს არის ანონიმური, აბსოლუტურად თავისუფალი და ანუ მონაწილეობას იღებს ის ვისაც უნდა და თავის რეალურ ციფრებს ეუბნება. არის ასევე რეალურად რამდენად კონდას და კარიერაში, რამდენად შეძლო რომ გამოეყენებინა პროგრამა და რა რეკომენდაციას გაუწევს. მეორე მთავარი კრიტერიუმი არის ლექტორები, ფაკულტი ეგრეთ წოდებული, ვინც ასწავლის და რა კონტენტია, ანუ რამდენად წარმატებული არის ეს სწავლების პროცესი და მესამე 10%-ით ეს არის რეალურად ის ლექტორები, რომლებიც ასწავლიან რა ტიპის კვლევებს აქვეყნებენ. ეს არის 55 და 10%. ანუ კვლევები, ლექტორები და 45% რო ვთქვათ, ჯამურად მოდის ლექტორების სწავლებისა და კვლევის კომპონენტზე და 55% ეს ყველაფერი პრაქტიკაში როგორ გადავიდა სტუდენტებზე. რამ განაპირობა წლევანდელი 13 საფეხურით დაწინაურება? რა შეიცვალა თქვენთან და კურსდამთავრებულების მხრიდან რა სიახლეები შეიძლებოდა რომ ყოფილიყო? ამის 55%-ის ამბავი. არა, კონკრეტულად არა, მაგრამ ალბათ რაღაც გარკვეული ინფორმაცია. რეალურად არის ის ჩვენ ვინც ვიცით რომ კურსდამთავრებულები არიან და რეალურად ჩვენ თვალს ვადევნებთ ჩვენს კურსდამთავრებულებს გვაქვს ამ ყველაფერზე ინფორმაცია და ვიცით დაახლოებით რომელი 25 კაცი გამოკითხეს მაგრამ ანონიმური იყო მათ რა უთხრეს შესაბამისად 25 კაცს რამხელა პროგრესი ქონდა ეს ყველაფერი ვიცით მე მგონი საზოგადოებამაც იმიტომ რომ მე ვიცი გრენობლის დამთავრებულები საკმაოდ აქტიურები არიან საზოგადოებაში შეიძლება ჩვენ მართლაც არ ვიცოდეთ კონკრეტული თქვა ნამატი ყოველს უსურებ ამას დილა უთენია რაც მათ მიიღეს ანაზღაურებისას მაგრამ ხო ეხლა გამახსენდა ეს დავსკროლე ტვინში ძალიან წარმატებული ხალხია უმრავლესობა წარმატებული როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ თუ არის შეზღუდვა რომელ წელს უნდა ქონდეთ მათ დამთავრებული და ახლობით რა პერიოდი და რა შუალედი ეძლევათ იმისათვის რომ გარკვეულ შედეგებზე იყვნენ თქვათ ამ სტატისტიკის ნაწილი ხდება კურსდამთავრებული უნდა იყოს 3 წლით უკვე კურსდამთავრებული ანუ წელს როდესაც რეიტინგი გააკეთეს 2014 წლის კურსდამთავრებულების ანალიზი ჩატარდა შემდეგ წელს 2015 წლის კურსდამთავრებულების ანალიზი ჩატარდება. ანუ 3 წელი უნდა იყოს გასული დასრულების შემდეგ და რეალურ შედეგს უყურებენ მაშინ. რაც შეეხება პროგრამულ ცვლილებებს, ეს მართალია შედარებით მცირე კომპონენტია, მაგრამ მაინც, ანუ რა შეცვალეთ, რა სიახლეები არის საბჭოთში უნივერსიტეტში? არის ორი ძირითადი კომპონენტი, ანუ ფაკულტის ყოველთვის მონიტორინგი და შესაბამისი რეკომენდაციები განახლება და უფრო მეტი ხარისხის ჩადება და კონტენტი პროგრამის. რომ გითხრათ, ესე იგი არის როგორც live მონიტორინგი ხდება ამის, თუ არის თქვათ მოდული 30 საათიანი, პირველ 10 საათში მიღებული ფიდბექი აისახება შემდეგი 20 საათი როგორ გაგრძელდება და ეს წლიდან წლამდე იხვეწება. ანუ წელს მიღებული სტუდენტებისათვის განსაკუთრებული სიახლეები ამ სტილით მუშაობაში რა იქნება? რეალურად ის კონტენტი რაც აქამდე იყო, ფაქტიურად უახლოვდება იმ მაქსიმუმს, რაც შეიძლება არსებობდეს. ანუ რო გადავხედოთ ახლა გეოგრაფიას, აი ამ რეიტინგში ვინც არის, ხო? წარმოდგენილი ეს არის უნივერსიტეტები, რომლებიც 100 და მეტ წელს ითვლიან არსებობის. და ყოველთვის არის უნივერსიტეტები, რომლებსაც აქვს პარტნიორობა სხვადასხვა ქვეყნებთან. მე მაგალითად პირველი რო ავიღოთ, თქვათ კელოგი, თავისი ამხელა ბექგრაუნდით, აწარმოებს dual პროგრამას ჩინეთში და ამ ორი კონგლომერატის პარტნიორობა რო ავიღოთ ბიუჯეტი, შესაძლებლობები და ისტორია და ამ 50-ელში როდესაც ხარ, ფაქტიურად უკავშირდები, ჭერს უახლოვდები, რომ სად შეიძლება მოხდეს. რო გადავხედოთ გეოგრაფიას, executive MBA-ების, ეს არის ის, რაც თითქმის წარმოუდგენელი არის, რომ შეიძლება ვიყოთ იქ. რეგიონიდან არც ბოდიში გიორგი, არც ისე ბევრი უნივერსიტეტია ამ ჩამონათვალში. გარკვეულწილად ხო, გარკვეულწილად ეს არის ბიზნესი. საქართველოსთვის, მხოლოდ საქართველოსთვის არის თქვენთვის კვლავ სკოლა, ამ შემთხვევაში უკვე უნივერსიტეტ ქცეული ბიზნესის მოცვის თუ გეგმავთ რომ უკვე რეგიონის მასშტაბით იყოთ, მათ შორის ასეთი რეიტინგებისათვის წარმოდგენები და დღეს რა
ეტაპზეა? ჩვენ უკვე ვართ გარკვეულწილად რეგიონის მასშტაბით. ფაკულტი არის დაახლოებით 70% უცხოელი და სტუდენტები ყოველთვის ყავს რამდენიმე, რომელიც არის უცხოელი. მაგალითად, ბოლო მიღებაში ყავს ერთი ამერიკელი, ერთი ეგვიპტელი, რუსეთიდან, უკრაინიდან. აქ ცალკე კოტირებას აკეთებთ უცხოელი სტუდენტებისათვის, თუ მათთვისაც ანალოგიური მიღების სტანდარტი და პროგრამებია. განხილვის შედეგად ხდება ეს. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა სეგმენტაციას ვაკეთებთ ძირითადში ჩვენს რეგიონზე, შემდეგ მოვიცავთ უფრო ჩვენს მიმდებარე რეგიონს. მაგრამ კამპანია როგორც ესეთი უნივერსიტეტს სარეკლამო ან საინფორმაციო მეზობელ ქვეყნებთან რატო არა? ანუ ეს არ არის მას პროდუქტი. ანუ ეს ვინც იცის რა უნდა ეს ის არის რომელიც თავად პოულობს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ იმ მას მარკეტზე არ გაგვაქვს ეს. ანუ რეალურად იმ ვინც უნდა იცოდეს მას სპეციალური არხებით ვაწვდით. რეგიონებიდან მე რაც დავლანდე, გუშინს მე ეხლაც შევეცადე რომ გადამეხედა, თურქეთის 2 პროგრამა არის რეალურად შემოსული და ასეულში სხვა არავინ შედის. ასეულში სხვა არავინ არის ჩვენსგან. მაგრამ ჩვენ დაახლოებით 2000-ზე ცოტა მეტით ვუსწრებთ. თურქულ ამ პროგრამას, თუმცა თვალშისაცემია პაატა, პირველი 3 ადგილი და 3-ვე ჩინეთია. ხო, რეალურად ეს იმიტომ რომ ბაზარი უწყობს ხელს executive degree-ს, ტიპიურად executive degree განსხვავდება full-time degree-სგან. იგივე გრენობლის ჩვეულებრივი პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს წარმოებული, 92 ადგილზე ჩვეულებრივ დეგრებს შორის. ანუ ჩვენ ის პროგრამა დავამუშავეთ და აქ ისე ვაკეთებთ ამ ყველაფრის მართვას, რომ მოვახდინეთ, რომ 50-ში თითქმის შევიდა. ასე რომ განსხვავებული ტიპაჟია თვითონ executive degree და რა თქმა უნდა ჩინეთში ბაზრის, ასე ვთქვათ, ბუმიდან გამომდინარე ეს ყველაფერი კარგად მუშაობს. და ბოლოს მაინც გადამწყვეტი აი ამ წინსვლის გამომდინარე პროცენტებიდან, როგორც ჩვენ დავყავით, რომ თქვათ 45 მოდიოდა ლექტორებზე და კვლევებზე და 55 მოდის ინტერვიუებზე და გამოკითხვაზე კონფიდენციალური თავად ასე ვთქვათ აპლიკანტებისა და კურსდამთავრებულებისა უკაცრავად რეალურად რომელმა გადაწონა თუ მაინც ეს ერთობლივი შედეგია თქვენი დაკვირვებით? რეალურად ყოველთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ვაკონტროლებთ აი 55%-ს პირდაპირ. ყოველ წელს გვაქვს შეხება, რომ როგორ სასწავლო პროცესი როგორ განვითარდება. აკვირდები დანარჩენ 55%. დანარჩენ 50-ზე რეალურად ეს 55 მოქმედებს და მუშაობს ძელვადაში და გვაქვს შედეგი აი 2-3 წელიწადში. რომ რამდენად ყოფილი არის და წარმატებული არის და პრაქტიკაში გადაიტანა ეს ცოდნა. ანუ ჩვენ რეალურად პროგრამას ვაწყობთ ისე რომ აქ მოდის ხალხი და აბარებს ხალხი, რომელსაც არ ჭირდება რომ რაღაც მითხარი ეს დეფინიცია. ანუ მათ ისეთ პროგრამას უდგენთ რომ რეალურად იღებენ ჩარჩოში სვავენ საუკეთესო გამოცდილებას მიდიან და იყენებენ. აი ეს მექანიზმია რომელიც იხვეწება და უახლოვდება ალბათ უნივერსალურ კარგ სტანდარტს. შეგვიძლია დავაპროგნოზოთ 2018 წლის ამ პერიოდში. თუ შევხედავთ ტენდენციას, მე ვიტყოდი რომ ტიპიურ რეგრესიას რო გავყვეთ, წინა წელს იყო 20 ნაბიჯი, წინ წელს 13-ით, რეალურად 50-ულში მოხვედრა იქნება ეს უკვე ისტორიაში ძალიან დიდი განაცხადი. და ჩვენ ამაზე უნდა გავიკაჭოთ. ეს არის რაც იქნება მიზანი, საიდანაც არ გვინდა გამოვიდეთ და სადაც გვინდა რომ ვიყოთ. პაატა ბრეკაშვილი, კავკასიის ბიზნეს სკოლის სამაგისტრო, სადოქტორო, საგანმანათლებლო პროგრამების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მე მას მადლობას ვუხდი. დილიდან საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციების წარმატება. კავკასიის უნივერსიტეტს წარმატება კავკასიის უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლას. ჩვენ ვიდრე პაატას გავაცილებთ, გავალთ მოკლე რეკლამაზე დატკბით. იქ ვეღარ ნახავთ ვერც ფასიან და ვერც უფასო პოლიტიკურ რეკლამებს. დატკბით კომერციული რეკლამებით. მეტი შემოსავალი ყველას. საქართველოში ავსტრიის ელჩს არად ბენკოს ტურიზმის ინდუსტრიასთან შენიშვნები აქვს. სად ხედავს დიპლომატი რუსულ გავლენებს ქართულ ტურიზმში? ზამთრის ტურისტულ სეზონზე საქართველოს კურორტებთან დაკავშირებით მარკეტინგული კამპანია 19 ქვეყანაში ჩატარდება. 19-დან 8 ევროზონის წევრია. სტრატეგია და კავშირი მომავალ სტუმრებთან რამდენიმე წამში.
ბავშვებისა და მოზარდების ეგრეთ წოდებული მავნე პროგრამებთან წვდომის აკრძალვის შეზღუდვაზე კანონი ამოქმედება. პარლამენტი კანონ პროექტზე მუშაობს, რომლის მიხედვითაც ინტერნეტ პროვაიდერებს ფილტრაციის პროგრამების დაყენების ვალდებულება გაუჩნდებათ, რაც რიგი ვებგვერდების მოხმარებას შეზღუდავს. ბიზნესი ახლეებით ვართ საქმიანი დილის ეთერში. ავსტრიელისათვის საქართველო ჯერ კიდევ რუსეთის გავლენის ქვეშ აგრძელებს არსებობას. საქართველოში ავსტრიის ელჩს არად ბენკოს ტურიზმის ინდუსტრიასთან შენიშვნები აქვს. ელჩი სექტორის წარმომადგენლების კონფერენციაზე იყო მიწვეული, რომელიც ევროპული ბიზნეს ასოციაციების ორგანიზებით გაიმართა. ღონისძიების მთავარი საკითხი კი ქვეყანაში ვიზიტთან დაკავშირებით ევროპელების დაბალი ინტერესი იყო. ელჩმა საქმის კურსთან საუბრისას აღნიშნა, რომ დასავლეთ ევროპაში საქართველოს შესახებ განახლებული ინფორმაცია არ აქვთ. ავსტრიელისათვის საქართველო ჯერ კიდევ არის საბჭოთა სივრცის ნაწილი და რუსეთის გავლენის ქვეშ აგრძელებს არსებობას. მიუხედავად იმისა, რომ ეს მართალი არ არის, მაგრამ ავსტრიელი ხალხი მაინც ასე ფიქრობს. საქართველო ძალიან შორს არის, ამის შეცვლა კი აუცილებელია, ამბობს არად ბენკო. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, ზამთრის ტურისტულ სეზონზე საქართველოს კურორტებთან დაკავშირებით მარკეტინგული კამპანია 19 ქვეყანაში ჩატარდება. კამპანიაზე გამოყოფილი არის 19 ქვეყანა, საიდანაც 8 ევროკავშირის წევრია და დაიხარჯება 5.200.000 ლარი, რომელიც ციფრულ მარკეტინგულ კამპანიებს მოხმარდება. შესაბამისად, ის ვიდეო რგოლები და ბანერები ინტერნეტში განთავსდება და ძირითად პლატფორმად გამოყენებული იქნება მსოფლიოში ლიდერი პლატფორმები Google, YouTube, Facebook და ასე შემდეგ. ინტერნეტ სივრცეში კი კლიპების ტრანსლირებაც მოხდება, ამბობს გიორგი ჩოგოვაძე ბიზნეს მედია საქართველოსთან. რაც შეეხება ზამთრის ტურისტული სეზონის გახსნას, ეს ამინდზე იქნება დამოკიდებული და როგორც ის განმარტავს, წელს საკმაოდ თოვლიანი ამინდები არის მოსალოდნელი საქართველოში, ისევე როგორც ჩაშან და დეკემბრის შუა რიცხვებიდან მოყოლებული იგეგმება, რომ გაიხსნას ქვეყნის ყველა სამთო სათხილამურო კურორტი. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს მიერ რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთში ფერმერებისათვის აშენებული ღორის ფერმები და ლორის შესაბოლი შენობა ნაგებობები სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ დაათვალიერა. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ შესრულებული სამუშაოების პრეზენტაციას FAO-ს წარმომადგენელი და დონორი ორგანიზაციის ავსტრიის განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. FAO-მ სოფლის განვითარების ხელშეწყობის ფარგლებში რაჭაში სულ 60 ბენეფიციარი დააფინანსა. ლორის შესაბოლი და მეღორეობისათვის განკუთვნილი თანამედროვე შენობა ნაგებობების გარდა ფერმერებს სოფლის მეურნეობისათვის აუცილებელი ინვენტარი და ხელსაწყოები გადაეცათ. ბავშვებისა და მოზარდების ეგრეთ წოდებულ მავნე პროგრამებთან წვდომას მალე კანონი შეზღუდავს. პარლამენტი კანონ პროექტზე მუშაობს, რომლის მიხედვითაც ინტერნეტ პროვაიდერებს ფილტრაციის პროგრამების დაყენების ვალდებულება გაუჩნდებათ, რაც რიგი ვებგვერდების მოხმარებას შეზღუდავს. ბავშვებისათვის უსაფრთხო ინტერნეტის პროგრამის განხორციელების ინიციატივა ჯანდაცვის კომიტეტის წევრს დიმიტრი ხუნდაძეს ეკუთვნის და როგორც ის ბიზნეს მედია საქართველოსთან განმარტავს, კანონ პროექტი ამ ეტაპზე საბოლოო ექსპერტიზას გადის. მათ გაითვალისწინეს ბიზნესის რეკომენდაციებიც და ფიქრობენ, რომ კანონ პროექტი პარლამენტს საშემოდგომო სესიაზე წარედგინება. ხუნდაძის განცხადებით, მოზარდების 90% ინტერნეტში უყურებს სექსუალური ძალადობის სცენებს, ხდებიან პორნო დამოკიდებულები და ასე შემდეგ. ეგრეთ წოდებული საშში პროგრამების გავლენით ადგილი აქვს სუიციდის შემთხვევებს. დეპუტატს მიაჩნია, რომ ინტერნეტ სივრცესთან წვდომა აუცილებლად საჭიროებს გაკონტროლებას და ამისთვის პროვაიდერებმა ფილტრაციის ვალდებულება თავად უნდა აიღონ. მისივე განმარტებით, მათ აქვთ როგორც ბიზნესის, ისევე საზოგადოების მხარდაჭერა და მსგავსი პრაქტიკა ევროპის არაერთ ქვეყანაში უკვე დიდი ხანია რაც დაინერგა. ტექნიკურად რა ტიპის სამუშაოების გაწევა მოუწევთ ინტერნეტ პროვაიდერებს, ეს ჯერჯერობით უცნობია. დეპუტატი ამბობს, რომ განსახორციელებელი აქტივობების შესახებ მათ თავად უნდა გაწერონ ტექნიკურ რეგლამენტში.
სტუდენტებისათვის ყველაზე ხელმისაწვდომი და ძვირადღირებული ქალაქების ჩამონათვალი დასახელდა უძრავი ქონების კომპანიის სავილსის სპეციალისტებმა გაარკვიეს, რომ შტატებში საცხოვრებლის და სწავლის კუთხით ყველაზე მაღალი ფასები ბოსტონში, ნიუ-იორკსა და სან-ფრანცისკოშია. ამავე მონაცემებით ქალაქებში მცხოვრები სტუდენტებისათვის ცხოვრების ღირებულება თვეში საშუალოდ $5,500-ია, რაც 20%-ით მეტია, ვიდრე მაგალითად სიდნეიში, სადაც $4,700 არის საჭირო თვიურად, რომელიც რეიტინგში მეოთხე პოზიციაზეა და ის უსწრებს ლონდონს, სადაც $4,600 საჭიროება დაფიქსირდა ყოველთვიურად საცხოვრებლად. სტუდენტური ცხოვრებისათვის შედარებით ხელმისაწვდომი ადგილებია მაგალითად ვარშავა, ბერლინი, ვენა და პრაღა. ქალაქებში სწავლების ფასი მინიმალურია. სტუდენტები ახლო აღმოსავლეთიდან და ჩინეთიდან უპირატესობას გრძელვადიან იჯარებს ანიჭებენ სასწავლო წლის განმავლობაში, რამაც შესაძლოა ცხოვრების ხარჯები კიდევ უფრო გაზარდოს. ამერიკის და აზიის წყნარი ოკეანის რეგიონის სტუდენტები კი ავსტრალიის ჩათვლით უფრო მოკლევადიანი შეთავაზებებისკენ იხრებიან. ახლო აღმოსავლეთ სტუდენტები უფრო ხშირად მთელ ბინას ან სტუდიოს ტიპის საცხოვრებელს ქირავენ და როგორც წესი, მათი ბიუჯეტიც ამ შემთხვევაში საშუალოზე მაღალია. ბელგიის გეოგრაფიის და სტატისტიკის ინსტიტუტის სპელას ექსპერტებმა კი მსოფლიოს 20 ყველაზე მონახულებად ქალაქს შორის სასტუმროებისა და რესტორნების შეფასებით დაახლოებით 4 მილიონი მოგზაურის გამოხმაურება გაანალიზეს. კვლევარებმა ტურისტებში ყველაზე პოპულარული ქალაქები გამოავლინეს. 2016 წლის შედეგების მიხედვით ყველაზე კარგი შეფასება რომმა დაიმსახურა. პარიზი კი ყველაზე პოპულარულ ტურისტულ მიმართულებებს შორის მეხუთე ადგილს იკავებს. მას მოჰყვება ლონდონი, ბარსელონა და დუბაი. უпростоრად უსწრებენ პარიზს ამ შემთხვევაში. გამოხმაურებიდან შეგვიძლია გამოვყოთ ისიც, რომ საფრანგეთის დედაქალაქის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროები არ მოსწონთ ტურისტებს და როგორც ინტერნეტ პორტალი აღნიშნავს, რამდენიმე პუნქტის გამოყოფისას საფრანგეთის დედაქალაქმა ტურისტების შეხედულება უნდა გამოასწოროს, თუმცა ისიც ხაზგასაცმელია, რომ პარიზი კულტურული ღირსშესანიშნაობების მიმართულებით ბარსელონას შემდეგ მეორე ადგილს იკავებს. პოპულარული ქალაქების ხუთეული კი ასეთია: რომი, ლონდონი, ბარსელონა, დუბაი და პარიზი. მსოფლიოში ერთ-ერთმა ცნობილმა შვედურმა ტანსაცმლის ბრენდმა, რომელიც საქართველოსაც ცოტა ხანში შემოუერთდება, H&M-მა 2013 წლის შემდეგ დაგროვილი არარეალიზებული 60 ტონა ტანსაცმელი დაწვა. ინფორმაცია დანიური ტელევიზიის გამოძიების დაყრდნობით შეგვიძლია რომ მივაწოდოთ მაყურებელს, Euronews-მა გაავრცელა სწორედ მათზე დაყრდნობით. ეკოლოგიური ორგანიზაციის ხელმძღვანელი კრისტინა დინი ამბობს, რომ ერთი წყვილი ჯინსის დასამზადებლად 3625 ლიტრი წყალი, 400 მეგაჯოული ენერგია და 3 კილოგრამი ქიმიკატი აუცილებელი და ამის მერე ჯინსები იწვება. ეს ეკოლოგიური რაციონალურობის დაცინვაა. დინისგან განსხვავებით თავად კომპანია H&M-ში ამბობენ, რომ ის ტანსაცმელი, რომელიც მათ გაანადგურეს, შესაძლოა ჯანმრთელობისთვის მავნე ყოფილიყო. თუმცა ექსპერტების განმარტებით ამ ტანსაცმელში სახიფათო ნივთიერების კვალი არ აღმოჩენილა. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ თუ კი ეს ფაქტი დადასტურდება, ეს შვედური კომპანიის იმიჯზე უარყოფითად იმოქმედებს და მეტიც მას სერიოზულ ზიანს მიაყენებს, რადგან დღემდე ცნობილი იყო, რომ H&M-ი თავისი ხაზის ჰუმანიტარული დახმარებით და უსარგებლო ნივთების სწორი უტილიზაციით გამოირჩეოდა. 17 წლის განმავლობაში Microsoft-ის კაპიტალიზაციამ $600 მილიარდ პირველად გადააჭარბა. Microsoft-ის საბაზრო კაპიტალიზაციამ 17 წლის განმავლობაში ასეთი მაჩვენებელი პირველად აჩვენა და როგორც FastSet-ის მონაცემები იტყობინება, MarketWatch-ზე დაყრდნობით, სწორედ ეს იყო რეკორდი. ბოლო დროის მანძილზე კი მსოფლიოს წამყვანი პროგრამული უზრუნველყოფის დეველოპერი, ასე 2000 წლის 3 იანვარს იყო შეფასებული. Microsoft-ის აქციები 39%-ით გაიზარდა გასული კვირის მიწურულს და დაახლოებით $78 უახლოვდებოდა. წლის დასაწყისიდან კი კომპანიის ფასიანი ქაღალდების ფასის ზრდა 25%-იანია და შემდეგი შესაძლოა 2013 წლიდან საუკეთესო წლიური ზრდის მაჩვენებელიც იყოს. ექსპერტები ამბობენ, რომ კომპანიის კაპიტალიზაციის ზრდა ტექნოლოგიურ სფეროში Microsoft-ის წარმატებების ფონზე მის აღორძინებაზე მიუთითებს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ Standard & Poor's-ის ინდექსის მიხედვით Microsoft-ის კაპიტალიზაციის მოცულობა Apple's და Alphabet-ის მოცულობას მესამე პოზიციაზე ენაცვლება.
მადლობა ანა, მადლობა. ძალიან საინტერესო ბლოკისთვის ბიზნესსა და ეკონომიკაზე. იმედია ყველანი ჩვეულ საქმიან კალაპოტს უბრუნდებიან დილა ადრიან. მანამდე კიდევ ერთი ჩვენი რუბრიკა საკუთრების უფლება. ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს უფლებას წარმოადგენს, რომელიც ქვეყნის განვითარების უმთავრესი საფუძველია, ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ის მაქსიმალურად იყოს დაცული. კანონი მას თითქმის ყველა ქვეყანაში იცავს, როგორც ეროვნული კანონი, ასევე საერთაშორისო შეთანხმებები. საკუთრების უფლება არის ძირითადი უფლება. მართალია, რომ მას უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება, მაგრამ ის არ არის აბსოლუტური. ამ შესავლით ელენე ჩომახიძის რუბრიკა მინდა წარვადგინო, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს საკუთრების უფლებასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას ეხება. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა საქმეზე საქართველოს მოქალაქე ნოდარ დვალი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ გადაწყვეტილება მიიღო და ნაწილობრივ დააკმაყოფილა სასარჩელო მოთხოვნა. კონსტიტუციურ სარჩელში მოსარჩელე მხარე საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 185 მუხლისა და 312 მუხლის მეორე ნაწილის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვდა. საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლის პირველ და მეორე პუნქტებთან მიმართებით, სადავა ნორმები ადგენს საჯარო რეესტრში მესაკუთრედ არასწორად რეგისტრირებული პირის მიერ საკუთრების გასხვისებისას კეთილსინდისიერი შემძენის დამცავ წესებს. მოსარჩელის არგუმენტაციით, სადავა ნორმები არაკონსტიტუციურია, ვინაიდან იძლევიან ქონების მესაკუთრის მონაწილეობის გარეშე მესაკუთრედ არასწორად რეგისტრირებული პირის მიერ უძრავი ნივთის გასხვისების შესაძლებლობას. მოპასუხე მხარე კი მიუთითებდა, რომ სადავა ნორმებით დადგენილი ღონისძიება ემსახურება სტაბილური სამოქალაქო ბრუნვის საჯარო რეესტრის ჩანაწერისადმი სანდოობის და საკუთრების შეძენის პროცესის სიმარტივისა და სიაფის უზრუნველყოფას. სასამართლოს განმარტებით კეთილსინდისიერი შემძენის დავალდებულება უძრავი ქონების შეძენისას გადაამოწმოს რეგისტრირებული მესაკუთრის უფლების გამომრიცხველი ყველა გარემოება, ერთი მხრივ აზრს დაუკარგავდა საჯარო რეესტრის არსებობას, ხოლო მეორე მხრივ მნიშვნელოვნად გაართულებდა და გააძვირებდა საკუთრების შეძენის პროცესს. გადაწყვეტილებას ერთვის მოსამართლეების გიორგი კვერენჩხილაძის, ირინე იმერლიშვილისა და მაია კოპალეიშვილის განსხვავებული აზრით, ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს მანამდე ვიდრე სტუდიაში სტუმრებთან გადავალთ შეკითხვით, რომ მოვისმინოთ საკონსტიტუციო სასამართლოს მთავარი მრჩევლის სალომე ჯოხაძის კომენტარი იმასთან დაკავშირებით, თუ რას გულისხმობდა აღნიშნული მოსამართლეების განსხვავებული მოსაზრება და შემდეგ უკვე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად. გადაწყვეტილებასთან ერთვის საკონსტიტუციო სასამართლოს 3 წევრი განსხვავებული აზრი. ეს წევრები არიან გიორგი კვერენჩხილაძე, ირინე იმერლიშვილი და მაია კოპალეიშვილი. მათი განსხვავებული აზრი შეეხებოდა იმის დასაბუთებას, რომ კონსტიტუციური სარჩელი ამ ნაწილშიც არ უნდა დაკმაყოფილებულიყო, ან საერთოდ არ უნდა დაკმაყოფილებულიყო. ძირითადი არგუმენტაცია იყო შემდეგი, რომ გადაწყვეტილების ძირითად აზრში არ არის განმარტებულიო, ისინი აღნიშნავდნენ, თუ რა იგულისხმება ცოდნის ტერმინში, ანუ რა სტანდარტით უნდა შეფასდეს ცოდნის ელემენტი, რომ შემძენმა ნამდვილად იცოდა, რომ მიმდინარეობდა სამოქალაქო თუ ადმინისტრაციული დავა საჯარო რეესტრის ჩანაწერთან დაკავშირებით. დავბრუნდით სტუდიაში პირდაპირ ეთერში. ახლა კი მინდა წარვადგინოთ ჩემი სტუმრები, არჩილ ჩოფიკაშვილი, კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი და ასევე მოსარჩელის ინტერესების დამცველი და ასევე იურისტი დავით კლდიაშვილი არიან დღეს ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ბატონობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო და ჩვენთან ერთად ხართ. ამ საკმაოდ საინტერესო და შეიძლება ითქვას, რომ პრეცედენტულ საქმეზე სასაუბროთაც. ბატონო არჩილ, თქვენთან მექნება შეკითხვა. პირველ რიგში რომ გითხრათ აღნიშნული სარჩელის არსის შესახებ მოკლედ და იმის შესახებ, თუ როგორ დაასაბუთებთ თქვენ ის, რომ რეალურად აღნიშნული მუხლები უნდა ყოფილიყო ცნობილი არაკონსტიტუციურად. კონსტიტუციის 42 მუხლი არასამთავრობო ორგანიზაცია ეგიდით ვიცავდით აღნიშნული მოსარჩელის ინტერესებს. საკითხი იყო შემდეგგვარად, რომ 2008-9 წლებში განხორციელებული რეფორმის შედეგად განხორციელდა მიწის საკუთრების უფლების რეგისტრაციის ცვლილება, ანუ მიწის ნაკვეთები დაექვემდებარა UTM სისტემით რეგისტრაციას, ფაქტიურად საჯარო რეესტრმა მანამდე არსებულ რეგისტრაციებზე უარი განაცხადა და ასეთი პოზიცია აქვს საჯარო რეესტრს, რომ ის ვერ ადგენს თუ რომელი ნაკვეთი სად მდებარეობს და საჭიროა ახალი აზომვითი ნახაზები ელექტრონულ სისტემაში მოყვანა მიწის ნაკვეთების. სწორედ აი ამ ასე ვთქვათ კანონში ცვლილებით ისარგებლეს თაღლით და ჯგუფებმა, არაერთი შემთხვევაა ეს და გაყალბებული დოკუმენტაციით მოახერხეს საკუთრების უფლების რეგისტრაცია უკვე
ახალი წესით საჯარო რეესტრში, ისე რომ ნამდვილმა მესაკუთრეებმა ამის შესახებ არაფერი არ იცოდნენ, შემდგომში ხდებოდა ამის ნაკვეთების გადაყიდვა და როდესაც მესაკუთრე იგებდა უკვე ამ ფაქტის შესახებ, უკვე მიწის ნაკვეთი იყო კეთილსინდისიერი შენძენზე რეგისტრირებული უკვე ახალი წესით. სასამართლოში დავის შემთხვევაში სასამართლო ამბობდა, რომ ნამდვილი მესაკუთრეს არანაირი უპირატესობა არ ჰქონდა და მან დაკარგა საკუთრების უფლება. ერთადერთი რაც მათ შეეძლო ეს იყო, რომ თაღლითებისათვის მოეთხოვა სამოქალაქო წესის ზიანის ანაზღაურება, რაც მოგეხსენებათ, რომ ძალიან არაეფექტურია და მიწის ნაკვეთებს კი გადასცემდნენ უკვე კეთილსინდისიერი შენძენებს. იგივე პრაქტიკას აქვს სხვა უძრავ ქონებებთან დაკავშირებითაც ადგილი, მაგალითად თუ საცხოვრებელი სახლი თაღლითმა მიყიდა მესამე პირს, რომელიც კეთილსინდისიერია, ასეთ შემთხვევაში ნამდვილ მესაკუთრეს, რომელიც შეიძლება თაობების განმავლობაში ცხოვრობს ამ სახლში, მოუწიოს ამ სახლის დატოვება და ეს საცხოვრებელი სახლი დარჩება სხვა პირს. ეს ხდებოდა სწორედ აი ამ სადაო ნორმების წყალობით. კი ბატონო, მინდა ახლა ვისაუბროთ იმ ნაწილზეც, რაც გულისხმობს იმას, რომ მოსამართლეებმა მოსარჩელის ყველა მოთხოვნა არ დააკმაყოფილეს. ბატონო დავით, თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა, რამდენად თვლით, რომ მიზანშეწონილი იყო და სწორი იყო რეალურად ის გადაწყვეტილება, რომელიც სასამართლომ გამოიტანა და ვიმსჯელოთ ამ საკითხზე, რამდენად ლოგიკურია ის, რომ თუნდაც აი ესეთი თაღლითური სქემები რეალურად ბატონი არჩილი ამბობს, ასეთი ფაქტობრივი გარემოებებიც არაერთი იყო და ფაქტებია რეალურად ამისა. თუმცა თქვენს როგორც იურისტი, თქვენი შეფასება როგორი იქნება, რამდენად უნდა ემსჯელოს სასამართლოში გარკვეულად საწინააღმდეგო პოზიცია მაქვს, ჯერ დავაზუსტებ, რომ ისე არ უნდა გავიგოთ, თითქოს საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ თაღლითებს მიეცა საშუალება, რომ მითაღლითონ პირობითად. აქაა საუბარი იმაზე, რომ საჯარო რეესტრში სადავო იყო უფრო გლობალური საკითხი. რამდენად უნდა იყოს სარწმუნო, სანდო და საბოლოო საჯარო რეესტრის ჩანაწერის ნამდვილობა, როდესაც თქვენ მაგალითად მიდიხარ და იძენთ უძრავნით სახლს, კომერციულ ფართს, მიწის ნაკვეთს, უნდა ენდოთ თუ არა საჯარო რეესტრის ჩანაწერის ნამდვილობას, თუ უნდა დაიწყოთ ყველა მანამდე არსებული ტრანზაქციის შემოწმება. თან შემოწმება ეს ძალიან ესეთი სიტყვა, ერთ სიტყვაში არ ეტევა უამრავ პროცედურას და ხარჯს ნიშნავს. შესაბამისად, ჩემი აზრით, დიახ, საჯარო რეესტრის უტყუარობის პრეზუმპცია ამოსავალი წერტილია სამოქალაქო ბრუნვის და რომ არა ეს პრეზუმპცია ფაქტობრივად ვერ გვექნება რეალურად გარიგებების, ასე ვთქვათ, მაღალი პროცენტი და ნამდვილი გარიგებები ბაზარზე. შემდეგი საკითხი, რაც მინდა გამოვეხმაურო, ეს არის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს სინამდვილეში არაფერი ახალი არ თქვა და მე მგონი ბატონო არჩილი თქვენს დამეთანხმებით ამაში, რაც ისედაც ყოველასთვის ცნობილი იყო, სასამართლოებიც იგივე საკეთებდნენ, იგივე გაიმეორა, ანუ განსხვავებულად ახალი თავის გადაწყვეტილებაში საკონსტიტუციო სასამართლოს არ უთქვია, თუ მხოლოდ სარეზოლუციო ნაწილზე ვისაუბრებთ. მე პირად რა პრობლემებიც მაქვს და რა უარყოფითი დამოკიდებულებაც, ეს არის ის მსჯელობები, რომელიც სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლომ თავის სამოტივაციო ნაწილში განავითარა. თუ გვექნება საშუალება და მოცემულობა, მე შემიძლია გარკვეულწილად შევეხო ამ სარეზოლუციო ნაწილთან დიდად არსებითი პრობლემა არ მაქვს, რატო დახარჯა ამდენი დრო არ ვიცი, რაც ისედაც ვიცოდეთ ყველა იგივე დაადგინა, მე მაქვს პრობლემები და შენიშვნები და კითხვები იმ მსჯელობებთან დაკავშირებით, რომელიც ვითარდებოდა სამოტივაციო ნაწილში. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით მსჯელობის საკითხს, თუმცა მანამდე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო და მაყურებლებსაც გავაცნო ერთ ციტირებას მოვახდენ ერთ-ერთი ნაწილის, რომელიც ეკუთვნოდა სასამართლოს დასკვნას, რომ ერთსა და იმავე ქონებაზე სამართლებრივი ინტერესი გააჩნია ორ კეთილსინდისიერ მხარეს, შესაბამისად შეუძლებელია ამ ურთიერთობების დარეგულირება რომელიმე მხარის ინტერესების შეზღუდვის გარეშე. თქვენ თუ თვლით, ბატონებო, ორივესთან მექნება ეს შეკითხვა, რა შეიზღუდა თუ არა რომელიმე მხარის უფლება იმ გადაწყვეტილებით, რომელიც გამოიტანა საკონსტიტუციო სასამართლომ? რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ფაქტიურად თავისი სამუშაო არ შეასრულა. 5 წლის განმავლობაში გვაიძულა, რომ დავალოდებოდით მის გადაწყვეტილებას და საბოლოოდ არანაირი გადაწყვეტილება არ მიიღო ფორმალურად რაღაც კონტექსტში არაკონსტიტუციურად 195 მუხლი, თუმცა რეალურად სადაო და პრობლემატური საკითხი არ დაურეგულირებია, ისევე ღიად დატოვა საკონსტიტუციო სასამართლომ ეს პრობლემა და ეს პრობლემა დღემდეც ქმნიდა პრობლემებს, მომავალში შეიძლება უფრო დიდი პრობლემები შექმნას. ეს არის ფაქტიურად ქონების ჩამორთმევის ლეგალური გზა. ეს არის საშუალება, კანონიერი საშუალება,
რომ მესაკუთრის უფლებები იყოს იგნორირებული და მე ღმათა ვარ დარწმუნებული, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში არ უნდა იყოს ის სტანდარტები, რომელიც დაახლოებით გაკულაკების ტოლფასია და გაკულაკებას შეიძლება შევადაროთ. ანუ ნებისმიერ თაღლით შეუძლია განზრახვის ასე ვთქვათ არსებობის შემთხვევაში ჩაიდინოს დანაშაული და მესამე პირზე მოხდეს ქონების გასხვისება და მესაკუთრედ გახდება გაკულაკებული. გასაგებია, დავით, თქვენ როგორ შეაფასებთ ამ გადაწყვეტილებას? კატეგორიულად არ დავეთანხმები შეფასებებს, როდესაც არის საუბარი გაკულაკებაზე ან მსგავს რაღაცას. გლობალურად უნდა შევხედოთ, რომ მეორე მხარის პოზიციას უნდა ვიცოდეთ. ხო, თქვენ წარმოვიდგინეთ, ცხოვრობთ სახლში, რომელიც საჯარო რეესტრში იყო რეგისტრირებული მესაკუთრება წლების განმავლობაში ცხოვრობთ, 10 წლის განმავლობაში, 12 წლის განმავლობაში და უცებ თქვენთან მოდის სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც გეუბნებათ, რომ თქვენ ვისგანაც იყიდეთ კი არა თეორიულად. იმან ვისგანაც იყიდა, იმის წინ კიდე ვინც იყო, იმან რაღაც არასწორი გააკეთა, სამართლებრივად შეუსაბამოდ, თქვენ უნდა დატოვოთ სახლი. ეს მეორე მხარეცაა და ეს უნდა იცოდეს მაყურებელმა, რომ ამაზეც გვაქვს საუბარი, რომ ზუსტად კეთილსინდისიერი და ზუსტად 10 წელი შევაფლობდეს სახლს და ვიღაც შეიძლება 20 წლის წინანდელ პრობლემასთან დაკავშირებით მოგთხოვოთ გამოსახვა. რაც შეეხება შეზღუდვას. ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, როდესაც ჩვენ შევდივართ სამოქალაქო სამართლებრივ ან კერძო სამართლებრივ ურთიერთობებში, ყოველთვის გვაქვს რისკები. რისკის გარეშე, სამართლებრივ რისკის გარეშე არ არსებობს არც ერთი სამოქალაქო გარიგება. პულს რო ყიდულობთ, ესეც რისკთანაა დაკავშირებული, რამდენად ვადაგასული ხომ არ არის, ან თქვათ შემადგენლობა როგორია, ყველაფერი არის რისკებთან. აქაა საუბარი რისკების გადანაწილებაზე. ვის მხარეს უნდა წამოვიდეს უფრო მაგალ რისკი? კეთილსინდისიერი შემძენის მხარეს თუ იმ მხარეს, ვინც რომლის მიმართა ჩაიდინეს დანაშაული. შეფასებით ასეთი მხარე რომელია? ჩემი პირადი შეფასებით რისკი რომ მხარზე წავიდეს არის ვინც დაზარალდა. იმიტომ რომ მე რეალურად ან ორი შემთხვევა გვაქვს თავდაპირველი მესაკუთრე, რომლის ნების მიუხედავად გავიდა მისი საკუთრებიდან ნივთი და გვაქვს მეორე მხარე, ვინც შეიძინა ეს ნივთი და სრულად კეთილსინდისიერი იყო. მეორე მხარეს, ასე ვთქვათ, კეთილსინდისიერ შემძეს პლუსი აქვს ის, რომ მისი ინტერესების დაცვით ჩვენ ვიცავთ სამოქალაქო ბრუნვას, ეს ერთი, მეორე. დავსვათ კითხვა, ვის წინააღმდეგ ჩაიდინეს დანაშაული? ხო თუ დანაშაულზეა საუბარი. თუ ახლა დანაშაულს მარტო არ არის, იქ შეიძლება სხვა კუთხით მოხდეს გარიგების გაბათილება, შეიძლება არასრულფასოვანება იყო გამოხატული, ბევრი დეტალი არ შეგაცხეთ თავს. დანაშაულზე ვაკეთებთ აქციას და არ ვიფიქროთ, რომ მარტო დანაშაულზეა საუბარი. სხვა ბევრი მიზეზიც არის. ვის წინააღმდეგ მოხდა, ამ შემთხვევაში დანაშაულზე ვილაპარაკო, დანაშაული. მოხდა თავდაპირველი მესაკუთრის წინააღმდეგ, ხო? შესაბამისად, ჩემი აზრით, ორი დამატებითი კომპონენტი, თუ სასწორზე დავდებთ კეთილსინდისიერ შემძენს თავდაპირველ მესაკუთრეს, ორი დამატებითი კომპონენტი არის კეთილსინდისიერი შემძენის მხარეს, ესა ვის წინააღმდეგ მოხდა დანაშაული და მეორე სამოქალაქო ბრუნვა იყოს დაცული, შესაბამისად რისკები უნდა იყოს თავდაპირველი მესაკუთრის მიმართ და არა ახალი მესაკუთრის მიმართ. და კიდევ ერთი საკითხია, რომელიც არც და არა საუბარი, ვის ევალება იზრუნოს, ასე ვთქვათ, მის საკუთრებაზე, ვინ უნდა მოახდინოს მონიტორინგი საკუთრებაში არსებული ქონების შეამოწმოს, რა თქმა უნდა, მესაკუთრემ, ხო, ვინც იყო პირველი. და არა ეს რისკები. ესე რომ ვთქვათ, ტვირთთან დაკავშირებით განსხვავებული აზრები, თუმცა აუცილებლად მინდა ჩვენ სამწუხარო ძალიან დიდი დრო არ გვაქვს ამ თემაზე სასაუბრო და ძალიან სიღრმისეული ესეთი თემა, ამას დიდი დრო დაჭირდება ჩვენი მხრიდან. სხვა დროს დეტალებია ესეც მაგრამ მე მინდა რომ დასრულებამდე აუცილებლად გამოვეხმაუროთ იმ ნაწილსაც, რაც გულისხმობს სწორედ გამოხმაურებებს, რომელიც მოყვა აღნიშნულ გადაწყვეტილებას 17 ოქტომბრის შემდეგ, თუნდაც სოციალურ ქსელში, თუნდაც საჯარო საუბრებში, ეს იყო ის საფრთხეები, რომლებსაც საზოგადოების და იურისტების დიდი ნაწილი ხედავდა და ასევე ეკონომისტებიც ეკონომიკური მიმართულებითაც და ამას სხვა ჭრილში უყურებდნენ გარდა სამართლებრივი ნაწილისა. პირველ რიგში სანამ თქვენთანაც ვიკითხავ ამ საკითხზე რა საფრთხეებს ხედავთან, რა მოლოდინები გაქვთ, მინდა მოვისმინოთ სალომე ჯოხაძის განმარტებაც აღნიშნულთან დაკავშირებით და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მთავარი мотиваცია რეალურად რატოც მთლიანად საჩელი დიდ ნაწილში არ დაკმაყოფილდა იყო სწორედ სამოქალაქო ბრუნვის სტაბილურობა. ანუ ამაში მოიაზრება ის, რომ ადამიანები მუდმივად საფრთხეს არ იყვნენ, რეალურად საჯარო რეესტრის საჯარო რეესტრის ჩანაწერებს არ დაეთარგოთ აზრი და ადამიანს როდესაც მოუნდება კონკრეტული უძრავი ქონების შესყიდვა, მას არ მოუწიოს თავისით, ასე ვთქვათ, გადაამოწმოს, მოუწიოს ყველა ამ ინფორმაციის გადამოწმება არის თუ არა ნამდვილად გამსხვილებელი მესაკუთრე.
ჩვენ ახლა მოვისმინეთ სასამართლოს პოზიცია, ვიცით ის რომ საკუთრების უფლება, ფუნდამენტური უფლება და ეკონომიკაშიც საკმაოდ დიდ როლს თამაშობს. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, თქვენ თუ ხედავდით რეალურად რაიმე საფრთხეებს ბატონ არჩილ თქვენ. ანუ კატეგორიულად არ ვეთანხმები გამოთქმულ მოსაზრებებს, რომელიც გადაწყვეტილებაშია და რატომ? საკუთრების და ბატონი დავითის შეფასებებსაც იქიდან გამომდინარე, რომ საკითხს უყურებენ ფოკუსია კონცენტრირებული მხოლოდ და მხოლოდ ერთ შესყიდვის მომენტზე და საკუთრების უფლება არ არის აღქმული ერთობლიობაში. საკუთრების უფლება არ არის ერთჯერად იქმედება. ამ გადაწყვეტილებით, საკონსტიტუციო გადაწყვეტილებით, საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა ფაქტიურად, რომ შენ ხარ მესაკუთრე, მანამ სანამ ახალი თაღლითობა არ მოხდება. ფაქტიურად კეთილსინდისიერებაც და საკუთრების უფლებაც უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთჯერადი, ეს არის უფლება ახალ თაღლითობამდე. მაშინ მე მაქვს კონტრარგუმენტი იმაზე, რასაც თქვენ ამბობთ. თუ ჩვენ ვიცავთ კეთილსინდისიერის შემძენს, გვინდა სამოქალაქო ბრუნვა და რაც შეიძლება ბევრი გარიგებები დაიდოს. ახალი თაღლითობის შემთხვევაში უკვე ახალ კეთილსინდისიერის შემძენის ინტერესებს ვიცავთ, უკვე იმას ვანიჭებთ უპირატესობა და უკვე იმას გადავცემთ ქონებას. ხო არ შეიძლება რომ ადამიანი ფლობდეს, კონდეს საკუთრების უფლება და მან ეს უფლება დაკარგოს ისე, რომ ვერაფერი ვერ გაიგოს ამის შესახებ. ამდენად საკუთრების უფლება ჩემი აზრით არ უნდა იყოს ერთჯერადი და არ უნდა იყოს დამოკიდებული თაღლითობაზე. დიდი მადლობა დავით თქვენს რომ გითხრათ რას გულისხმობ პირველ რიგში იმ არგუმენტაციასთან დაკავშირებით თუნდაც ბატონ მარცხალ საკუთრების უფლება არ არის ერთჯერადი უფლება და დავეთანხმები იმაში რომ თუ კი ახალი თაღლითობა მოხდა პირობითად ახალი კეთილსინდისიერის შემძენის მიმართ შესაბამისად მასაც უფლება უნდა გქონდეს რომ მოითხოვოს ზიანი. მაგრამ ჩვენ აქ საუბარი გვაქვს იმაზე რომ თითქოს მესაკუთრე არის მხოლოდ ის, ვინც მანამდე იყო რეგისტრირებული. სამართლებრივად ახალი პირი უნდა შეიძინა ქონება ისის მესაკუთრე. ანუ აქ ჩვენ გვაქვს საუბარი ორი საკუთრების უფლების ერთმანეთთან დაპირისპირებაზე. მე ვახსენე ორი არგუმენტი, რატო ჩემი აზრით ახალი მესაკუთრე არის უპირატეს მდგომარეობაში იმ კუთხით, რომ ის კი არ უნდა წავიდეს და კიდევ ერთი მომენტია, უნდა გავუშვათ ხას. ძველ მესაკუთრეს თუ გავიდა ქონება არ ნიშნავს იმას, რომ მან ყველაფერი დაკარგა. მას აქვს უფლება თაღლითის წინააღმდეგ აღძრას საქმე და მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება. ბატონ არჩილ დაგეთანხმებით, ეს უფრო რთულია. ან მიიღოს, ну, ყოველ შემთხვევაში რისკი მეტია. ამაში გეთანხმებით, ჩემი აზრით ეს რისკი უნდა იყოს. მანამდე ვინც იყო მესაკუთრე იმის მიმართ და არა ახალი კეთილსინდისიერი მესაკუთრის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ საკმაოდ საინტერესო დისკუსია შემოგთავაზეთ აღნიშნულ საკითხზე. მე მაყურებელსაც შევახსენებ, რომ საკუთრების დაცვის მიმართულებით ერთ-ერთ საკმაოდ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე ვსაუბრობდით, კონკრეტულად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელიც მან 2 დღის წინ გამოიტანა. იყო აზრთა სხვადასხვაობაც ეთერში, თუმცა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ორივემ დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ეს, რომ იყოს მსჯელობა ასეთ საკითხებზე და გისმენთ და დავასრულოთ. აი შეცდომით რომ გასცეს საჯარო რეესტრმა ცნობა, რომ სხვისი მეუღლე არის თქვენი ცოლი. ის კაცოლის გამოგატანთ? ბატონო, ჩემი აზრით ცოტა არარელევანტური შემთხვევებსაც სოლქვარსა და კი ბატონო, ზრავნისე ლაპარაკოთ. სოლს როგორც მოთხრეს ვერ განვიხილავთ, მაგრამ ხალი დივთი არა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრისთვის. მადლობა ელენე ჩამოფიქრეს. თვის ცოლზე წავიმღერებდი ახლა რაღაცას. დილა ადრიან. არ ღირს ესეთ თემები. მადლობა ელენე ჩამოფიქრეს. და თუ კიდე კარგად გასაფასუხი ვთქო. ის სტუმრებს ახლა დროა რომ საერთაშორისო საავტომობილო მიმოხილვას გადავხედოთ და ამისთვის უკვე შოთა იმუშავებს. მოგესალმებით. პარასკევი დღე მოვიხილოთ, საკმაოდ საინტერესო სავაჭრო დღე იყო. დოლარი გაძვირდა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ პარასკევს. ამ გაძვირების ტემპი ერთ სავაჭრო დღეში რეკორდული იყო 2 ოქტომბრის მერე, თუ ავიწყებთ ათვლას. დოლარის გაძვირება გამოიწვია იმედის გაჩენამ, რომ საგადასახადო რეფორმები გატარდება სენატის რესპუბლიკელებმა, რესპუბლიკურმა ნაწილმა, უпростоრად
დაამტკიცა ბიუჯეტი, რაც რესპუბლიკელებს საშუალებას მისცემს დემოკრატების მხარდაჭერის გარეშე მოახერხონ გადასახადების დაწევა. ინვესტორები მოელიან, რომ ფისკალურ წახალისებას ინფლაციის გაზრდაც მოყვება, რაც ამერიკის ფედერალურ რეზერვს უფრო მალე აიძულებს გაზარდონ რეფინანსირების განაკვეთი. ამას სპეციალური სახელიც კი მოუფიქრეს ტრამპლაცია დაარქვეს. რესპუბლიკელებს ჯერ წინ აქვთ ისეთი კანონპროექტის შექმნა, რომელიც გადასახადის შეკვეცისა და ამ შეკვეცის შედეგებთან გამკლავების საშუალებას ერთდროულად შესთავაზებს ამერიკელ ხალხს. ანალიტიკოსების შეფასებით ჯერ კიდევ დიდი დრო აქამდე და თეთრი სახლი ბევრ ბრძოლას გადაიტანს, სანამ ტრამპის პროექტს გაიტანს. თუმცა მაინც ამბავის გამოსვლისთანავე დოლარმა ფასში მატება დაიწყო, იენის მიმართ პროცენტით მოიმატა და დოლარის ფასი იაპონური ვალუტისთვის 113 იენს გადასცა, რაც 3 თვის რეკორდია სიძვირის. შვეიცარიული ფრანკისთვის დოლარი სიძვირის 5 თვის რეკორდს ხსნის, $100 საყიდლად შვეიცარელებს 98.9 ფრანკის გადახდა მოუწევთ. ევროც ოდნავ გაიაფთა დოლარისთვის, ასე 9% და ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს არის ჩამოცდენილი. გირვანკა სტერლინგმა თავი კარგად დაიჭირა. ბრიტანეთის პრემიერი ტერეზა მეი ბრეგზიტზე სასაუბროდ ბრუსელს ეწვია და ევროპელ კოლეგებთან, როგორც ჩანს, ხელსაყრელ მოდელს მიაგნო. სხვათა შორის გირვანკა სტერლინგმა დოლარის გარდა ევროსაც აჯობა. ევროს მიმართ მისი კურსი 4.5%-ით გაიზარდა. მიმდინარე კვირაში ინვესტორები დაელოდებიან ევროპის ცენტრალური ბანკის შეხვედრას, რათა გამჟღავნდეს დეტალები, რა ბედი ეწევა მასიური სტიმულირების პროგრამის შემცირების საკითხს. ბაზრებზე მესამე კვარტლის საბოლოო მაჩვენებლების გამოცვლას შეეცდებიან ოფიციალურ ანგარიშამდე ამერიკაში, რათა ეკონომიკური ზრდის მონაცემებით ბოლოდროინდელი ქარიშხლების ეკონომიკურ აქტივობაზე ზეგავლენა წარმოიდგინონ. კონკრეტულად კი იმ კითხვას უპასუხონ, ექნება თუ არა ბოლო მოვლენებს გავლენა ფედერალური სარეზერვო ბანკის ხედვაზე მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ამ ამბავსაც რეაქტიულ რეჟიმში შეგატყობინებთ ყოველ დილით, პარასკევით დღის ბოლო კრიპტოვალუტებშიც ამ ნაწილსაც რო გადავწყვეტ საინტერესო ამბებით დასრულდა. ბიტკოინის ფასი პირველად გადაცდა $6,000. დღეს გარკვეულ მონაკვეთში, უпростоრად პარასკევს გარკვეულ მონაკვეთში $6,054-ად შეადგენდა ერთი ბიტკოინის ფასი, თუმცა მერე შედარებით დაკორექტირდა. ამ დროს სავაჭრო მოცულობა, როცა ესეთ პიკზე იყო ბიტკოინი $2 მილიარდ აჭარბებდა, რამაც მისი კონკურენტი ვალუტები, როგორიცაა ბიტკოინ, ქეში ან ეთერიუმი, ჯუჯებად გამოაჩინა ამ სავაჭრო მოცულობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბევრის დანარჩენი კრიპტოვალუტის კაპიტალიზაცია 2 მილიარდი არც კი არის და ამ დროს 2 მილიარდი ერთდროულად ივაჭრებოდა ბიტკოინისთვის. ბევრი მყიდველი გამოწვეულია სურვილით, რომ ახალი აპდეიტით კიდევ ერთხელ გაყოფილი ვალუტა გააფევრონ ამ გაყოფის ტექნიკური მახასიათებლით. მომხმარებლებს ახალი ბიტკოინ გოლდის მიღება შეეძლებათ იმ რაოდენობით, რამდენი ბიტკოინიც აქვთ, ისე რომ საამისოდ თავად არაფერი ექნებათ გადასახდელი. ამბავი კარგად ვერ მიიღო თავად ბიტკოინ ქეშმა და მისი ფასი $327-მდე შემცირდა, ეთერიუმმა შედარებით იხეირა პროცენტის მე-13-ით და მისი ფასი $308-ია. დაკავშირებულ პრინციპში ეს არის რაც შეგვიძლია კრიპტოვალუტებზე ვთქვათ. კარგი მომენტი ის არის, რომ ვისაც ბიტკოინი აქვს შეძენილი ამ ვალუტების გაყოფის შემდეგ, ამ ტექნიკური მახასიათებლის გამო, რაც ვახსენე, ამის wallet-იც გაუჩნდება ბიტკოინ გოლდის და უფასოდ ექნება ბიტკოინ გოლდები. ეს იწვევს სავაჭრო მოცულობების ზრდას. მადლობა შოთას. იმედია ამ კვირაში მაინც დაგვიგვს პატივს. ჩვენი თანაწამყვანი აღარ იზარმაცებს და სატელევიზიო ფერხულში ისე ჩაერთვება, როგორ არის ჩართული ბიზნეს ფერხულში, ეფრემ ურუმაშვილს გულისხმობ. ცხადია, ბევრი საქმე დაუგროვდა და ტელევიზია სხვა შედარებით პრიორიტეტებში გადაიტანა. ჩვენ ამას დავაბრუნებთ ამ კვირაშივე. ჯეროვან ადგილას, მანამდე კი მოდი ვნახოთ შედარებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი და მოკლე სარეკლამო ბლოკი. მოკლე სარეკლამო ბლოკი, იმიტომ რომ არჩევნები დასრულდა. აღარც ფასიანი და აღარც უფასო პოლიტიკური რეკლამა აღარ არის ჩვენ და საბედნიეროდ ეთერში. მეტი შემოსავლები კომერციული ტელეპიროლს ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით
ძალიან საინტერესო თემით და სტუმრით. ის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამერიკის შეერთებული შტატების კომერციის დეპარტამენტის და ქართულ-ამერიკული ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით საქართველოში ამერიკის სავაჭრო მისია გაიმართა, რომლის ფარგლებშიც დედაქალაქში 12 ამერიკული კომპანიის 20-ზე მეტი წარმომადგენელი იყო ჩამოსული, რომლებიც 2 დღის განმავლობაში პოტენციურ პარტნიორებს და სახელმწიფოს წარმომადგენლებს ხვდებოდნენ. როგორ აფასებენ ბიზნესმენები ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას და ბიზნეს გარემოს, ასევე რა მიმართულებით აპირებენ საქართველოს ბაზარზე ისინი ოპერირებას, დეტალებს ახლა მარიამ ადამია გაგოცნობს, რომელიც ამ საბჭოს ესწრებოდა. მარიამ, დილა მშვიდობის და გისმენთ. ანა, ამერიკის სავაჭრო მისიის ფარგლებში საქართველოში 2 დღის განმავლობაში 12 ამერიკული კომპანიის წარმომადგენელი იმყოფებოდა, რომლებიც სამომავლო ინვესტირებისა და ამერიკელ და ქართულ ხალხს შორის ურთიერთობის გაღრმავების მიზნით როგორც საჯარო უწყების, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდნენ. როგორც ჟურნალისტებთან საუბრისას გაირკვა, ბიზნესმენები დადებითად აფასებენ ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ რეფორმებს და იმ 4 პუნქტიან გეგმას, რომელიც გულისხმობს წინსვლასა და განვითარებას მთელ რიგ სფეროებში, მათ შორის ინფრასტრუქტურის საგადასახადო რეფორმირებისა და განათლების მიმართულებით. შეხვედრას ესწრებოდა კომპიუტერული პროგრამების სფეროში მოღვაწე ამერიკული კომპანია OBI Technology, რომელიც საქართველოში ტელეკომუნიკაციის სფეროში აპირებს ოპერირებას და უკვე შეხვდა რამდენიმე მობილური ოპერატორის წარმომადგენელსაც და შესაძლოა უახლოეს მომავალში ქართულ ბაზარზეც ვიხილოთ. საქართველოს შემთხვევაში ჩვენ ვაპირებთ ვითანამშრომლოთ ტელეკომუნიკაციის სფეროში მოღვაწე კომპანიებთან. ჩვენ შევხვდით ჯეოსელის და მაგთის წარმომადგენლებს და შევთავაზეთ ის შესაძლებლობები, რასაც ორმხრივი ურთიერთობის ფარგლებში ვთავაზობთ. მინდა აღვნიშნო, რომ მთელ მსოფლიოში მობილური ოპერატორები დიდი პრობლემების წინაშე დგანან. ისინი დიდ შემოსავლებს კარგავენ ისეთი კომპანიების საქმიანობის შედეგად, როგორებიც არის მაგალითად Skype, WhatsApp და Viber, მაგრამ ამავე დროს ამ აპლიკაციებს ახლავს თავისი შეზღუდვებიც და ჩვენ შევეცდებით ავუხსნათ სამომავლო მოკავშირე კომპანიებს, თუ რატომ არის სასარგებლო ეს აპლიკაციები და როგორ შეიძლება გახდნენ ისინი ჩვენთვის მომგებიანები. ჩვენ ასევე შევხვდით კომპანია Nova Power Solutions მენეჯერს, რომელიც ელექტროენერგიის ხარისხის საკითხებზე ძაბვის სისტემებსა და მიკროგადამცემებზე მუშაობს. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში კი გაარკვეს არსებული ვითარება, ანუ რა მიმართულებით არის სისუსტეები და პრობლემები აღმოსაფრთხოელი, ხოლო მას შემდეგ, რაც შეისწავლიან ბაზრის მოთხოვნებსა და გამოტოვებს დაიწყებენ პარტნიორების მოძიებას. თუმცა, კომპანია დაინტერესებულია არა მხოლოდ ელექტროგადამცემ ხაზებზე მომუშავე ორგანიზაციებით, არამედ თავდაცვის, უსაფრთხოების, ინტერნეტისა და საბანკო საქმიანობითაც კი. ჩვენ საკუთარი წარმომადგენლობა გვყავს თურქეთში და ვცდილობთ ამ ქვეყანაში არსებული ბაზის გამოყენებით სხვა რეგიონებშიც გავფართოვდეთ. საქართველოს კი ვუყურებთ როგორც ახალ ბაზარს და გამოგიტყდებით, რომ პრობლემებს არ ველით ქვეყანაში ბიზნეს გარემოს ან პოლიტიკური თვალსაზრისით, რადგან ვიცით, რომ საქართველოს სტაბილური ქვეყანაა, მზარდი ეკონომიკით და ეს არის ჩვენთვის კარგი შესაძლებლობა, რომ ერთად გავიზარდოთ.
სავაჭრო მისიით საქართველოში გსტუმრობდა ასევე კოკაკოლას წარმომადგენელიც ბრენდის საწარმო ქვეყანაში 1993 წლიდან ფუნქციონირებს 500-ზე მეტი ადამიანი ჰყავს დასაქმებული და მნიშვნელოვანი წვლილი აქვს შეტანილი საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში, ხოლო ბიუჯეტში $200 მილიონ მეტი აქვს გადახდილი, თუმცა ამას არ სჭირდება და უფრო მეტ განვითარებაზე და გაფართოებაზეა ორიენტირებული ქვეყანაში. ჩვენთვის კოკაკოლას წარმომადგენლებისთვის საინტერესოა შესაძლებლობების გამოკვლევა და ამიტომ გადავწყვიტეთ მივიღოთ მონაწილეობა ამერიკის სავაჭრო მისიაში. რაც ვფიქრობ, კარგი შესაძლებლობაა სავაჭრო მისიის სხვა წარმომადგენლებისთვისაც, რომ შეიტყონ თუ როგორი ბიზნეს მდგომარეობაა საქართველოში საინვესტიციო გარემოს თვალსაზრისით. თუმცა ვიტყვი, რომ თავად კოკაკოლას ოპერირება ქვეყანაში უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყანაში კარგი ბიზნეს გარემოა. ხოლო როდესაც კოკაკოლა იკვლევს შესაძლებლობებს საინვესტიციო პოტენციალის თვალსაზრისით, ეს კარგის ნიშანია მსოფლიო კომპანიებისთვის, რომ განიხილონ სტრატეგიული ინვესტიციები. ამდენად ჩვენს მომავალს იმედით ვუყურებთ და დიდი ინტერესით ვადევნებთ თვალს თქვენ სამშობლოს. ჩვენ ასევე შესაძლებლობა გვქონდა შევხვედროდით საინჟინრო სამშენებლო კორპორაციის ვეხტელის წარმომადგენელს. ეს არის კომპანია, რომელიც საქართველოში უკვე 4 წელია ოპერირებს და სამხრეთ კავკასიის მილსადენის პროექტზე მუშაობს. ვეხტელი კოკაკოლის მსგავსად დაინტერესებულია რეგიონში გაფართოებით და გეგმავს საქმიანობის გაგრძელებას ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით, მაგალითად შეერთება სარკინიგზო და საპორტო პროექტებში, რომლის ფარგლებშიც ითანამშრომლებს ადგილობრივ საზოგადოებასთან და პარტნიორებად შეარჩევს არა მხოლოდ კომპანიებს, არამედ ადგილობრივ დასაქმებულებსაც, რომლებსაც თავად ვეხტელის კომპანია ჩაუტარებს ტრენინგებს, გადაამზადებს და შედეგად დაასაქმებს. ძირითადი სპეციალიზაცია კი ბეტონის წარმოება და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტებია. ჩვენ საქართველოს აღვიქვამთ როგორც ქვეყანას კარგი შესაძლებლობებითა და ზრდის პერსპექტივით. ამ ეტაპზე ჩვენი განსაკუთრებული ინტერესი საგანს წარმოადგენს აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელი საავტომობილო ტრასა. განსაკუთრებით კი ის შუალედური მონაკვეთი, რომელიც სირთულით გამოირჩევა. ასევე დაინტერესებულები ვართ სარკინიგზო და საპორტო პროექტებში შესაძლებლობების გამოკვლევით. ჩვენი კომპანია ერთგულია თავისი ფუნდამენტური პრინციპის, რომელიც გულისხმობს ხარისხისა და უსაფრთხოების, ხოლო ქვეყანაში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო რომელიც გულისხმობს ხარისხსა და უსაფრთხოებას, ხოლო ქვეყანაში არსებული ხელსაყრელი ბიზნეს გარემო დაგვეხმარება დასახული მიზნების მიღწევაში. კიდევ ერთ კომპანიაზე მინდა ყურადღება შევაჩერო, ეს არის საინჟინრო საკონსულტაციო კომპანია სტანტექი, რომელიც ეძებს განვითარების შესაძლებლობებსა და დაინტერესებულია ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობით. როგორც ბრენდის წარმომადგენლებმა ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, აუცილებელია, როცა ქვეყანაში დაგეგმილია ეკონომიკური ზრდა და ინფრასტრუქტურული პროექტებიც ვითარდება, მიწის ქვეშა ინფრასტრუქტურაზეც ვიფიქროთ. ამის გარეშე მიწის ზედა ინფრასტრუქტურის დაგეგმა ძალიან რთული იქნება და აუცილებელია სათანადო ტექნიკური შესწავლის ჩატარებაც. სწორედ ამ მიმართულებით აქვს უდიდესი გამოცდილება აღნიშნულ კომპანიას, ამიტომაც ფიქრობენ, რომ მისის ქართულ ბაზარზე შემოსვლა ორმხრივად სასარგებლო და საინტერესო იქნება. გარდა ამისა, ქვეყანაში ელექტროენერგიის იმპორტი ხორციელდება და ამიტომაც საჭიროებს აღდგენადი რესურსების განვითარებასა და ინვესტიციებს ენერგეტიკის სფეროში. ამიტომაც დგას კომპანია სტანტექის ქართულ ბაზარზე შემოსვლის აუცილებლობა. პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დროს ჩვენ შევიტყვეთ, რომ საქართველოს ეკონომიკა ზრდას განიცდის და მოსალოდნელია ერთიანი შიდა პროდუქტის 4.7%-ით ზრდა. ასევე ქვეყანას აქვს კარგი ინფრასტრუქტურული მიმართულება აღებული და საჭიროებს ხელშეწყობას ენერგეტიკული და ტრანსპორტის ზრდის თვალსაზრისით. ჩვენ მსოფლიოში 23,000 თანამშრომელი გვყავს, რომლებიც დასაქმებულები არიან ინფრასტრუქტურის, ენერგეტიკის და საკონსულტაციო სფეროებში. ვმუშაობთ ჰიდრო, მზის ენერგეტიკაზე და ასევე ნარჩენი წყლის გადამუშავებაზე. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ჩვენთვის საკმაოდ საინტერესო ქვეყანაა, დარწმუნებული ვარ, ძალიან მალე დავიწყებთ თანამშრომლობას ადგილობრივ პარტნიორებთან. შეჯამებისთვის გეტყვით, რომ ამერიკის სავაჭრო მისია მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ის ბიზნესის ფართო სპექტრს მოიცავს და ტექნოლოგიებით დაწყებული სამშენებლო ინდუსტრიით დამთავრებული ყველა სფეროს წარმომადგენელს ეძლევა შესაძლებლობა ინვესტიციის მოზიდვისა თუ ამერიკულ კომპანიებთან ურთიერთთანამშრომლობის. შედეგად კი უნდა გაღრმავდეს ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური თუ საინვესტიციო ურთიერთობები, ასევე უნდა გაუმჯობესდეს უმუშევრობის პრობლემის მოგვარება და ხელი შეეწყოს როგორც საექსპორტო პოტენციალის ზრდას, ასევე ეკონომიკურ განვითარებასაც. ვიცი რა შენი ჩართულობა სიუჟეტის მომზადებისას, მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ თემა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოველგვარ შენს მიერვე დადგენილ ქრონომეტრაჟებს გადააჭარბე. ანუ ფაქტია, რომ ამ კომპანიებმა შენზე შთაბეჭდილება მოახდინა. შთაბეჭდილება მოახდინა, ამიტომაც გამოვიდა ცოტა ხანგრძლივი. და საკმაოდ საინტერესოც, მადლობა მარიამ ადამიანს, ამ ძალიან საინტერესო ჩართვისთვის და შესავლისთვის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ თემაზე საუბარს უკვე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ეკონომიკურ მრჩეველთან ვაგრძელებთ. ჩარლი სეტენი არის ჩვენთან ერთად და მოგს პატივი წარუდგინო.
საქმიანი დილის მაყურებელს. Charlie, great to have you with us. Thank you for having me. მადლობა Charlie, რომ ჩვენთან ხართ. Trade mission. სავაჭრო მისია. შესაძლებელია საქართველოშია. We have more than 12 companies. 12 კომპანია ჩამოვიდა საქართველოში, რომელსაც წარმოადგენდა 20 წარმომადგენელი. Mariam just updated. Mariamმა ისაუბრა ამ თემაზე. მოგცა წარმოდგენა. ძალიან კარგი რეპორტაჟი ჰქონდა, რაც ახლა ჩვენ ვიხილეთ. დამატებით რა შეგვიძლია ვთქვათ? ვიტყოდებ, რომ ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი ამერიკის საელჩოში ხელი შეუწყოთ სავაჭრო და საინვესტიციო შესაძლებლობებს საქართველოს და ამერიკის შორის. სავაჭრო მისიები ერთ-ერთი გზა, რითაც ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ვაკავშირებთ ადამიანებს. უშუალო საუბრით, ადგილობრივად ჩამოსვლით, ისინი იგებენ იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ჩვენ ნახეთ, რომ სავაჭრო იყო ძალზე წარმატებული, საუბრები დეტალური იყო. ენთუზიაზმი იყო, მამოძრავებელი ძალა. Yeah, another counterpart of yours, the president of Georgian American Business Council. America საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტი ბატონი წერეთელი. საუბრობდა როგორც მახსოვს about these B2B meetings as well. რომ ამ ორ მხრივ შეხვედრებზე შეგვიძლიათ კონკრეტულად გვესაუბროთ ამერიკული კომპანიების ინტერესზე საქართველოს ბაზარით. Yeah, sure. And the outcome from these trade missions can be სავაჭრო მისიები ტარდება რამდენიმე წელიწადში ერთხელ. ეს არის საუბრის დასაწყისი. უკვე რამდენიმე სავაჭრო მისიის ორგანიზატორები ვართ და შემიძლია გითხრათ ამ გამოცდილების საფუძველზე, რომ ძალიან პოზიტიური ინფორმაცია მივიღეთ როგორც ქართული, ასევე ამერიკული კომპანიებისგან. კიდევ ერთი ჩემი კითხვა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისიის წარმომადგენლები ჰქონდათ შესაძლებლობა რომ შეხვედროდნენ სამთავრობო წარმომადგენლებს. ეს შეხვედრები ვიცი შეხვდით ბატონ გახარიას, პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილს, ხომ ასეა? დიახ. One of the other purposes of the trade mission is სავაჭრო მისიის კიდევ ერთი დანიშნულება არის ის, რომ მივცეთ საშუალება ამერიკულ კომპანიებს გაეცნოთ სიტუაციას ვითარებას საქართველოში. იმ წარმატებას, რომელიც ქვეყანას აქვს პოზიტიურ ბიზნეს გარემოს. ისინი ესაუბრებიან სხვა კომპანიებსაც. ძალზე შთამბეჭდავი იყო ეს საუბრები და წარმატება, რომელსაც საქართველო აღწევს. ჩართულები არიან ნამდვილად ერთმანეთთან საუბარში ეს კომპანიები. ჩვენ მათ ვახალისებთ, რომ გააგრძელონ მუშაობა. ნამდვილად კარგი შეხვედრები იყო. ეკონომიკის სამინისტრმა ძალზე დეტალური პრეზენტაცია მოუწყო, გააცნო დეტალურად ვითარება. იმ გეგმები, რომლებიც არის ინფრასტრუქტურაში, ეკონომიკის მიმართულებები, საინვესტიციო შესაძლებლობები, რომელიც ქვეყანაში არის. საინჟინრო სფეროში, სამშენებლო სფეროში, ტექნოლოგიებში. შესაძლებლობები, რომელსაც საქართველოს თავაზობს ინფრასტრუქტურის მხრივ. რა არის გამოწვევები ასეთ პატარა ქვეყნის საინვესტიციო შესაძლებლობებში? პატარა ბაზარია ნამდვილად. მაგრამ საქართველოს თავრობის წარმომადგენლები ისაუბრეს იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პატარა ბაზარია, მაგრამ შესაძლებელია საქართველოსთან რეგიონზე გასვლა. ეს საქართველოს პოტენციალი ევროკავშირთან ურთიერთობებში, რაც ძალზედ კარგად წარმოადგენს ქვეყანას, როგორც ქვეყანას, რომელიც ღია ვაჭრობისთვის, ტრანზიტისთვის, საინვესტიციო შესაძლებლობებისთვის, ბიზნესის დაწყებისთვის. So there is a way that the limitation of having small domestic market can be overcome and even turned into some advantage, like ბაზარი სთავაზობს უპირატესობებსაც.
სხვა ქვეყნებთან მუშაობა მაგალითად რეგიონში საქართველოს მეშვეობით. დიახ, ნამდვილად ასეა. რეგიონული ოფისები აქვთ ამ წარმომადგენლებს. იყვნენ წარმომადგენლები თურქეთიდან, იტალიიდან, ვინც მონაწილეობდნენ სავაჭრო მისიაში. მათთვის უფრო მარტივია გაერკვნენ პოლიტიკურ დინამიკაში, როგორც რეგიონში, ასევე საქართველოში. ჩვენ ველით, რომ გაგრძელდება ეს ურთიერთობები მომავალში და უფრო მეტი შეხვედრები ექნებათ კომპანიების წარმომადგენლებს. რა მიგაჩნიათ? იქნება საქართველოს საკვანძო ინდუსტრია. რა სფეროებია, რომლებშიც ამერიკული კომპანიები დაინტერესდებიან საქართველოში? ბევრია ასეთი. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოტენციალი ეს არის სამშენებლო, საინჟინრო სფერო, ტურიზმის სექტორი, რომელიც იზრდება. ეს ის სფეროა, სადაც კომპანიებს შეუძლიათ იმუშაონ სერვისის, კონსალტინგის განვითარებაზე. ტურიზმი კვლავ ტენდენციაა. უცხოური კომპანიებისთვის ტურიზმის ბუმია საქართველოში ნამდვილად. მშენებლობა და ის დამხმარე სფეროები, რომლებიც ხელს უწყობს ინფრასტრუქტურა მაგალითად. დიახ, სასტუმროების სფეროსაც ბევრი დამხმარე სფერო აქვს. დიდი კომპანიები საუბრობენ საქართველოზე ისეთ როგორც ქვეყანაზე, რომელსაც კარგი შესაძლებლობა აქვს. როგორ აღწერდით ბიზნეს კლიმატს საქართველოში? ჩვენ ხას უსვამდით, რომ საქართველოს in terms of creating good conditions for businesses to grow. ცდილობს შექმნას კარგი პირობები ბიზნესს განვითარებისთვის. მთავრობა თავად არ უნდა ქმნიდეს სამუშაო ადგილებს, მაგრამ უნდა ხელს უწყობდეს ამ პროცესს. წარმატება, რომელიც ქვეყანას აქვს, მაგალითად IMF-მა აღნიშნა საქართველოს წარმატება. განვითარების ბანკები იქნება თუ სხვა საერთაშორისო ინსტიტუტები, ყველა აღნიშნავს იმ კარგ სამუშაოს, რომელიც ქვეყანაში არის. რეფორმების გაგრძელება, რასაც ხედავთ, რომ რეფორმები გრძელდება. დაზღვევები დეპოზიტზე, რომელიც ხდება, რაც ხელს უწყობს ბიზნესის გარემოს გამტკიცებას. ინვესტიციების ხელშეწყობა მომავალში. როგორია გეგმები? მომავალშიც გვექნება სავაჭრო მისიები. მაგრამ ნოემბერში სოფლიო ბიზნეს სამიტი იმართება. მუშაობთ ამერიკულ კომპანიებთან, რომ თანამშრომლონ იმუშაონ საქართველოში ჩამოსვლაზე. იმედი გვაქვს, რომ გვექნება ამ ხრივაც პროგრესი. რომ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი, დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრეზენტაციებში აღნიშნა კონტე ჯგუფი, რომელიც კარგი მაგალითია საქართველოს მთავრობას, ადგილობრივ კომპანიებს და ამერიკულ კომპანიებს შორის თანამშრომლობის. დარწმუნებული ვარ, ეს აღინიშნა პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის და სხვა მაღალი დონის პრეზენტაციებში. დიახ, კონტეს პროექტი დიდი პროექტია ნამდვილად. ორი ამერიკული კომპანია აქვს ჩართული. პორტის ოპერირებაზე აქვს საუბარი. გეგმების განვითარების პროცესში არიან. დეკემბერში იწყებენ მშენებლობას. უზარმაზარი პროექტია ნამდვილად. რაც ხელს შეუწყობს საქართველოს ინფრასტრუქტურის განვითარებას და რეგიონთან დაკავშირებას. დიდი მადლობა, ჩარლი. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკური მრჩეველი საუბრობდა ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ მადლობა მარიამ ადამიანს. დეტალური პრეზენტაციისთვის. ჩვენ აუცილებლად დავალოდებით ჩარლის მიერ, ბატონი სეტენის მიერ დაანონსებულ კვირეულს, რომელიც ეხება გლობალურ სამეწარმეო კვირეული, რომელიც ერთგვარ ტრადიციად იქცა უკვე. რასაც ხარს უჭერს ამერიკის შეერთებული შტატები და ბიზნეს მედია საქართველო. ჩვენი მხრივ ასე რომ წარმატებები ყველას. კარგი, გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე შემდეგი რუბრიკები და სტუმრები. Thanks.
რუსულ პროპაგანდისტულ მედია საშუალებებში ბოლო დროს ვრცელდება ინფორმაცია, რომელიც საბჭოთა კავშირის მიერ ლიტვის ოკუპაციას ამართლებს, ხოლო 1991 წელს ლიტველები არა საბჭოთა ჯარებმა, არამედ ლიტველებმა დახოცეს. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ცრუ ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება. ფაქტის სიცრუე ისტორიული წყაროებითაც დასტურდება და ექსპერტებიც აღნიშნავენ, რომ ამ გზით არასწორი წარმოდგენების შექმნა რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც განსაკუთრებით აქტიურად საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებში გამოიყენება. ისტორიული ფაქტების ფაბრიკაციის შესახებ დეტალები ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. 2017 წლის 10 ოქტომბერს პოლიტიკანოს Facebook გვერდზე გამოქვეყნდა პოსტი, რომელიც ამტკიცებს თითქოს ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა დაუბრუნა. პოლიტიკანოს პოსტში საბჭოთა ოკუპაცია ბრჭყალებში ირონიულ კონტექსტშია მოცემული და ცდილობს ლიტვისთვის ვილნიუსის დაბრუნების ფაქტით უგულებელყოს ჯერ რუსეთის იმპერიის, შემდეგ კი საბჭოთა ოკუპაციის ფაქტები. 1929 წლის 10 ოქტომბერს საბჭოთა კავშირმა ლიტვას გადასცა ქალაქი ვილნო, დღეს უკვე ვილნიუსი და ვილნოს ოლქი. გადაცემისას ოლქის ტერიტორიაზე 457,000 კაცი ცხოვრობდა, მათ შორის 100,000 ლიტველი. თუმცა ისტორიული მონაცემებიდან ირკვევა, რომ პოლიტიკანოს პოსტი манипуляციურია, რადგან ვილნო ანუ ვილნიუსი ლიტვის დიდი სამთავრობოს დედაქალაქად 1323 წლიდან იწოდება. შესაბამისად, საბჭოთა კავშირმა ლიტვას ის დაუბრუნა, რაც ისტორიულად ლიტვას ეკუთვნოდა. მე-18 საუკუნის ბოლოს უკვე ვილნიუსის ანექსირება რუსეთის იმპერიამ მოახდინა და დაიწყო რუსიფიკაციის პოლიტიკა, რომლის ფარგლებშიც დაიხურა ვილნიუსის უნივერსიტეტი. გაუქმდა საკანონმდებლო სისტემა, ხოლო 60-იანი წლებიდან რუსიფიკაციის პოლიტიკა ყველა სფეროს შეეხო, მათ შორის განათლების სისტემასაც, სადაც ერთადერთი დასაშვები ენა რუსული იყო. შემდეგ იყო 1920 წელი, როდესაც ვილნიუსი პოლონეთმა დაიკავა. ამასთან ვილნიუსის ლიტვისთვის დაბრუნების საკითხს სტალინი მოლაპარაკებებში ბერკეტად იყენებდა, რათა ლიტვაში სამხედრო ბაზების განთავსების სამართლებრივი საფუძველი შეექმნა. ვილნიუსის დაბრუნებიდან 1 წლის შემდეგ კი წითელმა არმიამ ლიტვის სრული ოკუპაცია მოახდინა. საბოლოოდ 1990 წლის 11 მარტს ლიტვამ დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა და საბჭოთა კავშირს გამოიყო. ლიტვის ოკუპაციის შესახებ კრემლისტური მედია საშუალებები დროთა განმავლობაში სხვადასხვა ინტერპრეტაციას აქვეყნებენ. მათ შორის ერთ-ერთი ინფორმაციის თანახმად ლიტვამ საკუთარი თავის ოკუპაცია მოახდინა, ხოლო 1991 წელს ლიტველები თავად მოქალაქეებმა დახოცეს და არა საბჭოთა კავშირის ჯარებმა. თუმცა ცხადია, ეს ირონიულია და ის მესიჯები, რომლებითაც საზოგადოების манипуляცია ხდება, ისტორიული ფაქტები ნათლად ადასტურებს მათ სიცრუეს. ეს არის ინფორმაციული ომი, რომელთანაც შეხება ყოველდღიურად გვაქვს, განსაკუთრებით კი ჩვენ საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებს. ლიტვა და ბალტიის ქვეყნები რუსული პროპაგანდის ერთ-ერთ ძირითად სამიზნეებს წარმოადგენენ. დეზინფორმაციული გზავნილები, რომლებსაც კრემლისტური მედია ლიტვის წინააღმდეგ გავრცელებს, ქვეყანას ეკონომიკური პრობლემებით სავსე ევროკავშირის წარუმატებელ სახელმწიფოს წარმოაჩენს. ამასთან ადგილი აქვს ისტორიული ფაქტების დამახინჯებასა და ყალბი ინფორმაციების გავრცელებას. ევროპული პოლიტიკის ანალიზის ცენტრის კვლევების მიხედვით, ლიტვაში რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი გავრცელებული გზავნილი 1991 წლის 13 იანვრის მოვლენებით манипуლირებაა. მას შემდეგ, რაც 1990 წლის 11 მარტს ლიტვამ დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა და საბჭოთა კავშირს გამოიყო, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 1 წლის თავზე 1991 წლის 10 იანვარს საბჭოთა კავშირის ლიდერმა მიხაილ გორბაჩოვმა ლიტვას საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის აღდგენისა და ანტიკონსტიტუციური კანონმდებლობის გაუქმების ულტიმატუმი წაუყენა, რაზეც ლიტვის პარლამენტმა უარი განაცხადა. 13 იანვრის გამთენიისას საბჭოთა ჯარმა ლიტვის ცენტრს შეუტია. ამ კონკრეტულ ისტორიულ ფაქტთან დაკავშირებული დეზინფორმაცია ქართულ მედიაში ტრისტან წითელაშვილმა გაზეთ ასავალ-დასავალის 24 მაისის ნომერში გამოქვეყნებულ ინტერვიუში გააჟღერა, სადაც მან განაცხადა, რომ 1991 წლის 13 იანვარს ლიტველებს ცეცხლი არა საბჭოთა ჯარებმა, არამედ თავად ლიტველებმა გაუხსნეს. მაიდანზე გვერდით ამოუყენეს ლიტვის თავდაცვის ყოფილი მინისტრი აუდრუს ვუდკიავიჩუსი, რომელმაც ადრე თავი იმით გამოიჩინა, რომ 1991 წლის 13 იანვარს საკუთარ ხალხს ვილნიუსის ტელეცენტრთან ცეცხლი გაუხსნა, რათა მსხვერპლით აღშფოთებული საზოგადოების ტალღას დაგრძნობოდა. მართლაც ასე მოხდა, სისხლისღვრა საბჭოთა ჯარს დაბრალდა და საბჭოთა კავშირი და ლიტვის გამოსვლაში სწორედ ამ მოვლენამ შეასრულა გადამწყვეტი როლი. ვუდკიავიჩუს კი ამაგი დაუფასდა და სისხლის მსმელი დამნაშავე ლიტვის თავდაცვის მინისტრად დაინიშნა.
აღნიშნული განცხადება სიცრუეა და არსებობს გამოძიება, რომელიც ადასტურებს თუ როგორ გაუსწორდა საბჭოთა ჯარი ლიტვაში 1991 წლის 13 იანვარს მშვიდობიან პროტესტანტებს, რასაც შედეგად 14 გარდაცვლილი და 1000-მდე დასარალებული ადამიანი მოჰყვა. საბჭოთა კავშირმა სამხედრო ძალის გამოყენებით მოახდინა ბალტიისპირეთის სამივე ქვეყნის ოკუპაცია. გარდა რაც ოკუპაციას წინ უძღოდა, ეს იყო ტრადიციული ჰიბრიდული ომის კომპონენტები, მათ შორის შექმნა და წახალისება იმ პოლიტიკური ძალებისა, რომლებიც პრორუსული პოლიტიკური და პროსაბჭოთა პოლიტიკური ძალების ამ სამივე ქვეყანაში, მათ შორის გამოყენებული იყო არა მხოლოდ სამხედრო ძალა, არამედ მოსამზადებელი პერიოდი, პროპაგანდა, გამოყენებული იყო პოლიტიკურ სპეცსამსახურების ინფილტრაცია პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ჯგუფებში, რამაც საბოლოო ჯამში მოიტანა ის, რომ ეს სამივე ქვეყანა, დამოუკიდებელი ქვეყანა ამ დროისთვის იქნა ოკუპირებული 40 წელს, ლიტვა, ლატვია და ესტონეთი. კიდევ ერთი დეზინფორმაცია, რომელიც ონლაინ გამოცემას საქართველოს და მსოფლიომ G-Word-ში გაავრცელა ნატოს ლიტველ ინსტრუქტორებს ეხება, რომლებიც კიეველმა სამხედროებმა იმის გამოსცემეს, რომ მათ სოფელ ტეპლოეში მცხოვრები 2 არასრულწლოვანი გოგონა გააუპატიურეს. ინფორმაცია თავდაპირველად ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო ოლქის მილიციის წარმომადგენელმა გაავრცელა და შემდეგ რუსულ საინფორმაციო სივრცეებში სეპარატისტთა მიერ კონტროლირებადი მედიების მიერ გამოქვეყნდა. როგორც ლიტვის თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტმა განმარტა, ინფორმაცია ლიტվել ინსტრუქტორზე ყალბია და ლიტველი სამხედროები უკრაინაში მიმდინარე რაიმეს სახის სამხედრო მოქმედებებში საერთოდ არ მონაწილეობენ, მათ შორის არც ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის ტერიტორიაზე. რუსეთთან დაკავშირებით ლიტველებს ბევრი კარგი არაფერი სათქმელი არ აქვთ და ეს ყოველთვის ჩანდა, რადგანაც ისევ როგორც ქართველები, ისევ როგორც ბალტიის სხვა ხალხები, ლიტველების ყოველთვის დამოუკიდებლობისათვის იბრძოდნენ და ეს ძალიან სასაცილოა და აბსურდულია, როდესაც ჩვენ დღეს აი ამ რუსული პროპაგანდისა და მათი ქართველი ყმებისგან გვესმის, რომ თითქოს ეხა ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა გადასცა და ამის გამო ლიტველები მადლიერები უნდა იყვნენ. შემდგომში, როდესაც ისევ იშლებოდა იმპერია, უკვე საბჭოთა იმპერია, ისეთივე პროცესები განვითარდა მოგეხსენებათ იმ ქვეყნებში, სწორედ რომლებიც დამოუკიდებლობის სიცოცხლის იბრძოდნენ, პირველ რიგში ეს ბალტიის ქვეყნები იყო, უკრაინა, საქართველო, ძალიან მსგავსი პროცესები წარიმართა, რადგანაც როგორც ჩანს, ეს პროცესები მოსკოვური გეგმის მიხედვით მიდიოდა. თუ საქართველოში მართლაც მოახერხეს იმპერიის წარმომადგენლებმა ქართველების ხელით სამოქალაქო ომის მოწყობა მსგავსი მცდელობები იყო, რაც საკვირველია ლიტვაშიც. ყალბი ახალი ამბების გავრცელება და ისტორიული ფაქტების ფაბრიკაციის გზით არასწორი წარმოდგენების შექმნა რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც განსაკუთრებით აქტიურად საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებში, მათ შორის ლიტვასა და ბალტიის დანარჩენ ქვეყნებში გამოიყენება. ეს სახელმწიფოები, რომლებიც საბჭოთა კავშირის შემოდგენლობაში იმყოფებოდნენ რუსეთის მხრიდან დღემდე, საკუთარი გავლენის და განსაკუთრებული ინტერესების სფეროთ მოიაზრება. ჩვენთან სტუმრად არიან სოფოგელო, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და ირაკლი იაგორაშვილი, მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი, რომლებთან ერთადაც განვიხილავთ სიუჟეტს, რომელიც ვნახეთ და რა მსგავსებები იკვეთება იმ fake news-ებს შორის, რაც ბალტიისპირეთის ქვეყნებში ვრცელდება, ამ ქვეყნების თაობაზე, რუსული პროპაგანდისტული მედიის მიერ და იგივე თემაზე საქართველოსთან მიმართებაში. იმიტომ რომ მე რაღაცა მსგავსი მესიჯები ამოვიცან, მე მაგალითად მსმენია, რომ სტალინმა დაუბრუნა აფხაზეთის საქართველოს, რომელიც ისედაც არ იყო საქართველოსი, როცა საბჭოთა კავშირი ფორმირდებოდა და ასე შემდეგ. ნუ იგივე სცენარია, ხო? ხო და აი ამ სცენარზე ვისაუბროთ. კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომ ვისაუბროთ და პარალელები გავავლოთ, იმიტომ რომ როგორც ბალტიის ქვეყნები, ასევე ჩვენ საქართველოს, ასე ვთქვათ, ვართ ის სივრცე, რომლის მიმართაც უნდა რომ თავისი გავლენა აღადგინოს და ისტორიული ფაბრიკაცია და ისტორიული ფაქტების დამახინჯება არის ერთ-ერთი მეთოდი, რომლის გამოყენებითაც ცდილობს რომ ამ მიზეზს მიაღწიოს. არა მარტო სტალინზე და ვთქვათ აფხაზეთის დაბრუნებაზე, იყო ვთქვათ რუსეთ-თურქეთის ომებიდანაც რაღაც ტერიტორიები საქართველოს დედასამშობლოს დაუბრუნდა და ასე შემდეგ, თითქოს ეს ფაქტები, რაც რეალურად არ ვუარყოფთ, ესე მოხდა, გამოიყენება იმისთვის, რომ ჩვენ რა გვაქვს ახლა რუსეთის და საბჭოთა კავშირის მიმართ ცუდი სათქმელი, იმიტომ რომ ტერიტორიებს გვიბრუნებს და არაფერი პრეტენზია ამის მიმართ არ უნდა გქონდეს.
სულ ხოლმე აქ როცა სხვა რუბრიკის სხვა თემები გვაქვს, რომ მეტი რაღა უნდა იყოს მოლოდინები, მაგრამ ამ პარალელებიდან გამომდინარე კიდე რას ველოდებით? რასაც არის მითი შეიძლება რომ მოვისმინოთ. ძირითადი მითები, რაც ვრცელდება საბჭოთა კავშირის შესახებ, ემსახურება იმას, რომ უფრო პოზიტიურად დაგვანახოს თუ რა კარგი გავლენები მოიტანა საბჭოთა კავშირმა ამ პოსტსაბჭოთა ქვეყნებზე. ძირითადი მითები საქართველოში ვრცელდება ლიტვაზე, თვითონ საქართველოზე, უკრაინაზე და იმ ქვეყნებზე, რომლებიც ევროპაშია და თქვათ აღარ არიან დღეს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ხო, მაგრამ პოზიტიურად დანახება ხო ბევრნაირად შეუძლია, მაგალითად, ყველა ესეც ძალიან ცნობილი თემაა, რომ უფრო მისტირიან მეტად რაღაც სოციალურ გარანტიებს, იმიტომ რომ რაღაც სამოქალაქო ომის შემდეგ, ქაოსის შემდეგ და რაღაც არასტაბილურობის აწლეული შეგვიძლია ვთქვათ, რომ გქონდა, სწორედ Forbes-ე გამოუშვებს ახლა საქართველოს ეკონომიკურ კალენდარს და იქ აი რო კითხულობ რა ხდებოდა ეკონომიკაში, ხვდები რა ხდებოდა ქვეყანაში, რატო ხდებოდა. ხო და ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10 დეკადა იყო არეულობის და ეს კარგი თემა იქნება ესე დასაბრენდად, რომ აი სანამ იქ ვიყავით, ყველაფერი კარგად ჭამდით, რაღაცა დავფრინავთ თუ რაღაც ხო იყო ეს თემა. მაგრამ ეს თემა გვერდზე არის გადაწეული და არჩეულია უფრო ეს ნაციონალისტური ნარატივი. რაღაცა აი არ ვიცი, თან ყველგან ერთი პოლიტიკა წარმოებს, ნაციონალისტურ ძალებთან ფლირტაობა. ევროპაშიც კი ჩვენ ვიცით, რომ ლეპენს აფინანსებდნენ სიტყვაზე, ან ტრამპის მიმართულებით უფრო კონსერვატიულ პოლიტიკოსებს ეყრდნობიან თავიანთ აგიტპროპში. რატო ხდება ეს თქვენი აზრით? მაინც ვერ ვიტყვი, რომ ეს ეკონომიკური ფაქტორი განცალკევებული არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პარალელურად მიმდინარეობს. ქართულ საზოგადოებაში ის რომ ვიღაცა გვაჭმევდა და ჩვენ ნაკლებად გვჭირდებოდა შრომა და სოციალური თანასწორობის ქვეყანაში ვცხოვრობდით, მაინც აქტუალური საკითხია და ხშირად ხდება გამოკვეთილია უფრო ეს ურაპატრიოტიზმი კი, იმიტომ რომ მაინც სენსიტიური თემა, პოპულისტური თემა, რომელიც მასებზე მოქმედებს და განსაკუთრებით ისეთ საზოგადოებებში, სადაც ისტორიული ტრავმები ჯერ კიდევ არ არის, ასე ვთქვათ, გადალახული და ხელოვნურად ხდება ხოლმე ამის გაღვივება. თუნდაც იგივე რა, პოლონეთის დაკავებული ვილნიუსი დაუბრუნა, ხო, აი რაღაც ერთი სივრცე ევროკავშირის სივრცე და ახლა ცდილობს თითქოს რაღაც ეს ისტორიული ტრავმები გააღვივოს ლიტვასა და პოლონეთს შორის, რაც დღის წესრიგში საერთოდ არ არის, ხო? იმიტომ რომ აქ ანუ ჩვენ გარემოში უფრო მოწყვლადი არის ეგეთი ინფორმაციები, რამე ჩვენზე ხო აი თურქეთი შეიძლება თქვას, ხო? აი თურქეთი ნაკლები იმპერია, ხო ბევრჯერ შევხვდა ეს მსგავსი. კი, ანუ იმდენად მძიმე თემა არის, ანუ რუსული ტანკების არსებობას ვერ უარყოფენ საქართველოს ტერიტორიაზე. ამის უარყოფა ძალიან ესეთი ზღვარის გადალახვა არის, ამიტომ ამბობენ, რომ კი ბატონო, რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ თურქეთიც ოკუპანტია და სპარსეთიც ოკუპანტია და ბალტიისპირეთზე, მირაგლი, ბალტიისპირეთზე გავლება ხშირად პარალელის ეს რა არის? ჩვენი გულწრფელი სიმპათიები ბალტიისპირეთის ქვეყნების მიმართ მათზე სწორება თუ აი რა სიჭერენ აქ აუდრუს ბუტკიავიჩუსი, რომელიც მოხსენიებული იყო როგორც გაზეთ-ასავალ-დასავალში, ასევე მარიამ ადამიანის სიუჟეტში, მისთვის საქართველოს რო აბსოლუტურად უცნობი ქვეყანა არ არის, აუდრუსი მინისტრობის შემდეგ ძალიან დიდხანს აქ მუშაობდა. ბევრ სერიოზულ ადამიანთან, მათ შორის თუ არ ვცდები, ბადრი პატარგაშვილის მრჩეველიც იყო, მაგრამ შევეშვათ მაგას. ეს რა ის არის ბალტიისპირეთზე აპელირება? რა ხას ატარებენ აქ ეს პერსონაჟები? ხსენებთ ჩემი აზრით უფრო ევროპის ქვეყნებზეა ძირითადი მიმართულება ამ რუსული პროპაგანდის და მითების, როგორც სიუჟეტში ნახეთ, თქვათ, ლიტვის საკითხი, ვილნიუსის საკითხი და ცდილობენ რაღაც უარყოფითი ფონი შეგვიქმნან, თქვათ, ქართველებს ევროპასთან მიმართებით. თქვათ, მე პირადად გამოვიძიე ეს ვილნიუსის გადაცემის საკითხი და ამით აღმოჩენა იყო, თქვათ, მითის გაქრწყლება იყო ძალიან საინტერესო პროცესი. როგორც სიუჟეტში ნახეთ, ლიტვა, თქვათ, ვილნიუსი თავის დროზე ლიტვის საგრაფოს ტერიტორიაში შედიოდა და შემდგომში, როდესაც უკვე რუსეთის იმპერია ძლიერდება, აქედან იწყება, თქვათ, ვილნიუსის დაკავება. შემდგომში მართლაც დაიკავა პოლონეთმა ეს ტერიტორია, თუმცა პოსტში ეწერა, რომ პოლონეთს წაართვა, ლიტვას დაუბრუნა
ჰქონდა და საბჭოთა ოკუპაციაც ბჭყალებში იყო მოხსენიებული. რასაც ის მიზანიც არის, რომ თქვა პოზიტიურად დაგვანახოს ეს ოკუპაცია კი არ იყო, არამედ რაღაც კეთილი ნაბიჯი. თუმცა, როდესაც გამოვიძიეთ ეს მითი, თქვა გავეცანი ძალიან საინტერესო ლიტვის საგარეო საქმეთა მინისტრის ურფშისის პირად ჩანაწერებს და იქ აღმოაჩინეთ ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი და ძალიან დიდი ისტორია. თქვა თავად ურფშისი წერს როგორ აგდებულად ესაუბრებოდნენ მას საბჭოთა ლიდერები, სტალინი და მოლოტოვი, როდესაც ის საუბრობდა ლიტვის დამოუკიდებლობაზე და ვილნიუსის დაბრუნებაზე. და რეალურად ვილნიუსის დაბრუნებას უფრო ჩემი აზრით ცუდი შედეგი მოყვა ლიტვისთვის, ვიდრე ის სანამ პოლონეთის შემადგენლობაში იყო, რადგან ლიტვის დაბრუნებით სტალინმა 5 ტერიტორიაზე განათავსა ლიტვის ტერიტორიაზე საბრძოლო ჯარები და იარაღები და შედეგად მოხდა ვირტუალური ოკუპაცია ლიტვის. და ჩემი აზრით აპელირება არ უნდა მომხდარიყო მარტო ერთი საკითხის მიმართ და რეზუმირებისთვის კითხვა რო გავაგრძელოთ, მე მგონი მაინც პოსტსაბჭოთა სივრციდან როგორც ყველაზე წარმატებული, რომლის მიმართაც საქართველოს მოსახლეობას გულწრფელი პირადი და ყველანაირი ტიპის სამაგალითო ისინი აქვს სწორება, ალბათ ეს არის იმ ნარატივის ნაწილი, არ თვლი ესე, იმიტომ ყოველდღიურობაში აკვირდებიან. ჩვენთვის შეიძლება იყოს ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი, თუ საერთო წარსულის მქონე ქვეყანა, ამ შემთხვევაში სამი ქვეყანა, როგორ გახდა წარმატების მაგალითი და ჩვენ შეგვიძლია ამ გზას მივდიოთ. და ამის პარალელურად მედიაში, იქნება რუსული მედია თუ ქართული ტაბლოიდური მედია, რომელიც რუსულ პროპაგანდას და ნარატივს აღვივებს, ბალტიის ქვეყნები ყოველთვის წარმოდგენილი არის როგორც ყველაზე დაქცეული ეკონომიკის მქონე ქვეყნები, რომელიც ევროკავშირმა დააზარალა და ამიტომ ჩვენ თითქოს არ გვჭირდება ეს გზა და ჩრდილოეთისკენ უნდა ვიყუროთ. რეზუმირებისთვის, ალბათ მთელი ეს მიზანი ბალტიის ქვეყნების წინააღმდეგ ეს არის, რომ ჩვენ ეს კურსისკენ ხელი აგვაღებინოს. იყო მან განვითარებული და ახლა კონსერვებს სოფო გელავას მედიის განვითარების ფონდის კვლევარს და მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტს ირაკლი იაგორაშვილს. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა ჩვენს პარტნიორებს მედიის განვითარების ფონდიდან და კიდევ ერთი გამორჩეული რუბრიკა და პარტნიორების ნამდვილად გამოსარჩევის შედეგი თუ პლატფორმა რაც გრიმავდა არ გვით რუბრიკა. ეხლა დარწმუნებული ვარ ზაზა აბაშიძე განსაკუთრებული სიკოხტავით არის გამზადებული მის საყვარელ რუბრიკას წარმოადგენს ემილ ავდალიანის დღევანდელ ვიდეო ბლოგში ბიზნესმენ აკაკი ხოშტარიაზე გვექნება საუბარი და ეს არ არის ბოლო ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმრობა გველის რომელსაც სულ რამდენი წუთში ნახავთ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით დღევანდელ გადაცემაში საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი პირველი მილიონერის აკაკი ხოშტარიას შესახებ ვისაუბრებთ. აკაკი ხოშტარია 1873 წელს აზნაურების ოჯახში, აბაშის რაიონის სოფელ სუჯუნაში დაიბადა. თავისი ბიზნეს კარიერა ქალაქ ფოთში დაიწყო, საიდანაც მაღალ ფასად თურქეთში მოახერხა ნავთობის განახლება. თურქეთში ნაშოვნი ფული აკაკი ახალ სამეწარმეო საქმიანობაზე დააფიქრა. პირველ მსოფლიო ომის დაწყებამდე თურქეთიდან ბაქოში გაემგზავრა, სადაც ნავთობსარეწი დანადგარები, ბათუმში კი სავაჭრო აქციები შეიძინა და მთლიანად ნავთობსამრეწველო საქმიანობაზე გადაერთო. აზერბაიჯანში ყოფნისას აკაკი ხოშტარიამ ირანი გაიცნო და თავისი სამეწარმეო საქმიანობით ახმად-შახის კარზე დიდი გავლენა მოიპოვა. მის მიერ ირანის მთავრობისგან მიღებული კონცესია 25 წელიწადზე იყო გაწელილი და რეალურად მას ეძლეოდა საშუალებას მთელ ჩრდილოეთ ირანში მოიპოვებინა ნავთობი. მის სახელთან არის დაკავშირებული კომერციული ორგანიზაცია სანავთობი ამხანაგობა რუპენტო და თურქულ-ირანული ხოშტარიას ბანკი. ხოშტარიამ თავის ქარხანასთან ირანში პირველი რკინიგზა გაიყვანა და ქვეყანაში პირველმა შეიყვანა ავტომობილი. ნავთობზე არსებული მონოპოლიის გარდა ის ასევე ფლობდა მონოპოლიას საფნის წარმოებაზე და თევზის სარეწრებზე. 1925 წელს ირანში რევოლუცია მოხდა, თუმცა აკაკიმ ახალ მმართველთანაც უკვე რეზა ხანთან მოახერხა კარგი ურთიერთობის ჩამოყალიბება. რეზა ხანის ტახტზე ასვლის დროს ხოშტარიას ეძლევა საშუალება ახალ გვირგვინოსას მიართვას იტალიიდან ჩამოტანილი ძვირფასი საჩუქრები. ბიზნესის გარდა აკაკი ხოშტარიას
მეცენატური საქმიანობაც ჰქონდა მრავლად შესრულებული. საქართველოში ყველაზე თვალსაჩინო მაგალითებია მის მიერ დაფინანსებული ბათუმის მთავარი ზღვისპირა ბულვარის გაშენება. მან ასევე დააფინანსა მახინჯაურის ბოტანიკური ბაღი, ახალი ათონის ცენტრალური პარკი და იალტის მთავარი ბაღი. ნიკო ნიკოლაძის ინიციატივით ხოშტარიემ რკინიგზის ხაზი გაიყვანა ფოთი და მშობლიურ აბაშაში. თუმცა მისი ყველაზე ცნობილი საჩუქარი იყო საჯარო აუქციონზე შეძენილი ცნობილი მრეწველისა და საზოგადო მოღვაწის დავით სარაჯიშვილის სახლი. გარდა ამისა, ცნობილია ისიც, რომ 1907 წელს აკაკიმ თბილისში საქართველოს საისტორიო და საეთნოგრაფიო საზოგადოებას 8000 მანეთი უწყალობა. საფრანგეთში ლადო გუდუიაშვილისა და ანდრე ლოტის ნაშრომები შეიძინა და საქართველოს ხელოვნების მუზეუმს გადასცა. აკაკიმ ასევე მნიშვნელოვანი თანხები გაიღო პირველი ქართული უნივერსიტეტისა და თეატრისთვის. საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვის მიუხედავად, თავიდან აკაკის კარგი ურთიერთობები ჩამოუყალიბდა საბჭოთა ხელისუფლებასთან. ცნობილია, რომ საბჭოთა კავშირში პურის მწვავე დეფიციტის გაჩენასთან ერთად კომუნისტებმა აკაკის თხოვეს დახმარება. ასე შეიქმნა კომპანია საბჭოთა კავშირი და ხოშტარია. საბოლოოდ კომუნისტებსა და ხოშტარიას შორის თანაშრომლობა ხანგრძლივი ვერ გამოდგა, რადგან საბჭოელებმა მას უარი უთხრეს დახარჯული თანხების დაბრუნებაზე. აკაკის ქვეყნიდან წასვლა მოუწია და ცხოვრების დასასრული ემიგრაციაში საფრანგეთში გაატარა. მისი მეუღლე მინადორა კი 1924 წელს გარდაიცვალა და თეირანში არის დასაფლავებული. ხოლო თვითონ აკაკი 1922 წელს პარიზში გარდაიცვალა. ასეთი იყო ბევრისთვის უცნობი აკაკი ხოშტარიას ცხოვრება. ბიზნესმენისა, რომლის საქმიანობაც ბევრი სიკეთის მომტანი იყო იმდროინდელი საქართველოსთვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გადაცემის ბოლო ნაწილში კიდევ ერთი ახალი პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კორპუსის შესახებ გითხრათ, რომელიც თბილისს ემატება. კომპანია ბინადარმა 36 ბინიანი კორპუსი ზუსტად 1 წელიწადში მობინადრებს დათქმულ ვადაზე ადრე ჩააბარა. ბინადარით საგარელზე საზეიმო გახსნის ცერემონიალს საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი არ გამოაკლდა და მოდით ერთად ვნახოთ სიუჟეტი. დეველოპერულმა კომპანია ბინადარმა მორიგი პროექტი ბინადარით საგარელზე დაასრულა და მობინადრეებს საზეიმო მიღებაზე უმასპინძლა. პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსი კომპანიამ მფლობელებს დაანონსებულ ვადაზე ადრე ჩააბარა და ხარისხით ყველა დაპირებასა და მოლოდინს გადააჭარბა. გადაწყვეტილება მივიღეთ გუნდმა, რომ გაგვეხორციელებინა პრემიუმ კლასზე ცოტა მაღალი ხარისხის კორპუსი. შენობა დაგვედგა და ოღონდ ფასი ყოფილი იყო ეკონომ კლასის. მიუხედავად იმისა, სად ვაშენებდით და როგორ ვაშენებდით. ყველაფერი ეს დაიწყო ზუსტად 12 თვის წინ და შედეგსაც ხედავთ. დასრულდა კორპუსის მშენებლობა დათქმულ დროს.
დათქმული ხარისხით და აბსოლუტურად ყველა მობინადრე არის კმაყოფილი. საზეიმო გახსნა კომპანიამ ბაზარზე ყოფნის 3 წლის იუბილეს დაამტყვია. მიღებას მობინადრეებთან ერთად პროექტის პარტნიორი კომპანიის წარმომადგენლები, საპატიო სტუმრები და პროექტში ჩართული პირები ესწრებოდნენ, რომლებმაც ბინადარის ბინის მფლობელებს სპეციალური შეთავაზებები გაუკეთეს. მომხმარებელს ვთავაზობთ ყოველთვის მაღალ ხარისხს და ჩვენს დაკისრებულ მოვალეობებს ყოველთვის პირნათლად ვასრულებთ. მობინადრეებს გადაეცემათ ბინადარისაგან gift card ბარათი გარდა უშესანიშნავესი კორპუსისა და ინტერიერისა. ეს gift card ბარათი ითვალისწინებს ფასდაკლებებს სხვადასხვა სახის მომსახურეობაზე, იქნება ეს ავეჯის მაღაზია თუ სხვადასხვა სახის ინვენტარზე. საღამოზე დავსწრე საზოგადოებას კომპანია ბინადარმა თბილისსა და ბაკურიანში მიმდინარე და სამომავლო პროექტები გააცნო. ღონისძიების დასასრულს კი კომპანია მობინადრეებს უამრავი გათამაშება და სიმბოლური საჩუქრები შესთავაზა. ჩემთვის ბინადარი არის ძალიან საიმედო კომპანია პირველში. ყველანაირად მოქნილი გადახდის სისტემა, საიმედო მშენებლობა, ხარისხიანი და კიდევ უამრავი დადებითი მხარე ჩემთვის ტერიტორიული უპირატესობები. ბინადარის საგარეელზე კომპანია ბინადარის სახელის ქვეშ მეორე დასრულებული პროექტია. კომპანია 2018-2019 წლებში რამდენიმე ახალი პროექტის დაწყებას გეგმავს. ნამდვილად საინტერესო ამბავია ბინადართან დაკავშირებით. ეს მხოლოდ დასაწყისია, მეორე კორპუსი არ ნიშნავს ყველაფერს, თუმცა სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ უკვე თეო გოგბერიშვილთან, დეველოპერული მოკლედ ახალი ბინადარი ყავს, ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან მაგარი დეველოპერული კომპანია. ბევრი კითხვა მაქვს მე პირადად დაგროვებული ბინადარის კომერციულ დირექტორთან. თეო გოგბერიშვილი არის ჩვენთან ერთად დილა მშვიდობის. პატივია საქმიანი დილაში თქვენი მასპინძლობა ძალიან მიხარია შედარებით ახალი კომპანიების მიღება, რომელიც თლათ ახალი აღარ არის, გამომდინარე თქვენი გეგმებიდან და გამომდინარე გეგმებზე სანამ გადავალთ. არსებული პროექტი ვადაზე ადრე. მთავარი პრობლემა ბაზარზე არის დროულად ჩაბარება, მთავარი პრობლემა ბაზარზე არის ხარისხი. ჩვენ კი ვისმენთ სიუჟეტში, რომ ვადაზე ადრეც ბარდება და პრემიუმ ხარისხზე მაღალი, ანუ ლაქშერისთან მიახლოებულ სეგმენტზე მიდიხართ და საფასო სეგმენტს როგორ ახერხებთ თეო რომ შეინარჩუნოთ ეკონომიკა? კი ბატონო, გამარჯვებათ, მოგესალმებით. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. რაც შეეხება საგარელის პროექტს, ეს არის მართლაც ჩვენი კომპანიის პირველი პრემიუმ კლასის კორპუსი, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ საგარელის პროექტში მთელი ჩვენი გუნდი მაიმუშავა და დადო ის შედეგი, რასაც თვითონ მობინადრეები ნამდვილად არ მოელოდნენ. სწორედ ეს იყო ჩვენი განმასხვავებელი ნიშანი, რომ გაგვეკეთებინა ის, რაზედაც საერთოდ წარმოდგენა კი არ ექნებოდა ჩვენს მობინადრეებს. გავუკეთეთ სიურპრიზები, დავახვედრეთ გაცილებით მეტი დავახვედრეთ, რასაც დავუპირდით ელემენტარულად ხელშეკრულების დონეზე. აბსოლუტურად გაცილებით მეტი შევთავაზეთ, მათ დავხვდათ დიზაინი განსხვავებული შიდა სამუშაოები, სადარბაზო იყო აბსოლუტურად სასტუმროს დონის გაკეთებული და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერმა ჩვენი პროექტი გააძვირა. თუმცა ჩვენ ამისათვის მზად ვიყავით და პირიქით მომავალი პროექტებიც ასე გვაქვს განხილული, რომ გადავიხადოთ ჩვენი პროექტი დაგვიჯდეს გაცილებით მეტი, მაგრამ ჩვენს მომავალ მობინადრეებს შევთავაზოთ იმაზე მეტი, რასაც დავპირდებით. ძალიან უცნაური გეგმა. კი ბატონო, სწორედ ამით გამოვირჩევით ჩვენ სხვა კომპანიებისაგან, რომ ჩვენ ესე იგი ხარისხი არის ჩვენთვის პრიორიტეტული. შემდეგ მოდის რა თქმა უნდა ადგილმდებარეობა და ყოველთვის ვირჩევთ ისეთ ადგილებს, სადაც მობინადრეებისთვის იქნება ჩვენი მომავალი მობინადრეებისთვის იქნება 36 ბინა ბოდიში რომ გაწყობთ თავშივე სანამ აი ამას მოვისმენთ, ძალიან მუცნაურად მეჩვენა, იმიტომ რომ საკმაოდ ცენტრალურ უბანში მდებარეობს ბინადარის ეს კორპუსი 36 ოჯახისთვის ანუ 36 ბინა არ არის იმდენი რომ რაღაც განსაკუთრებულ მოგებაზე იყოს ამ შემთხვევაში ერთ ლოკაციაზე კომპანია
ორიენტირებული. Აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით თქვენი გეგმის თქვათ მიზანი რა არის? ჩვენი გეგმის მიზანია სწორედ ის, რომ ჩვენი ბინადარი როგორც ბრენდი დამკვიდრდეს როგორც პრემიუმ კლასის უფრო მობინადრეებზე ორიენტირებული კომპანია, იყოს სანდო და ჩვენ ეს სიუჟეტის მოვისმინეთ და ჩვენ ამ წვეულებაზე გავაკეთეთ ვიდეო რგოლი მობინადრების სურპრიზად წარმოდგენა არ ქონდათ რას ვაპირებდით და მათგან ჩავიწერეთ პატარა სიუჟეტები და ყველა სწორედ აი ამ ფაქტორზე ამახვილებდა ყურადღებას, რომ ეს იყო ყველაზე სანდო კომპანია, ყველაზე მოქნილი გადახდის სისტემით, ასევე ყველასათვის სანდო იყო. ანუ ჩვენ სწორედ ამაზე ვამახვილებთ ყურადღებას, რომ ჩვენი კომპანია იყოს სანდო, გამორჩეული სწორედ აი ამ სეგმენტით, ადგილმდებარეობით, ხარისხთან მიმართებაში გაცილებით დაბალი ფასით და რა თქმა უნდა ვადებში ვიყოთ ყოველთვის გარკვეული ვადებით შემოვიფარგლოთ და ამის ფასად თქვენ და ბინადარის სხვა მესვეურებმა შეიქმნით ლოიალურ კლიენტთა საკმაოდ დიდი არმია და საკმაოდ ლოიალური მობინადრეები. და ეხლა შემიძლია მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ ლოიალური კლიენტებიდან გამომდინარე, აი თუნდაც ის ვინც თაგარელის პროექტში შესახდა და შესახლდება, ხა რემონტები მიმდინარეობს, სწორედ მათივე მოთხოვნით იყო, რომ გაგვეკეთებინა კიდევ სხვა არა თბილისში, არამედ გავსულიყავით თბილისის გარეთ. ბაკურიანი გახდა ამის მიზეზი? სწორედ ეს გახდა ამის მიზეზი, ისეთი მოთხოვნა იყო, რომ გაგვეკეთებინა ამისათვის ჩვენ ახლა მომავალ წლიდან გეგმავთ ბაკურიანის პროექტს, სადაც ეს იქნება სწორედ ადგილმდებარეობაზე გავამახვილეთ ყურადღება ამ პროექტზე. ეს იქნება სასტუმროს ტიპის აპარტამენტი, ეს ასევე პრემიუმ კლასის პროექტი იქნება ბინადარი ბაკურიანში და მდებარეობს დაახლოებით კი, იმიტომ რომ სრულად ბარდება და ეს არის კოხტაგორის სასრიალო სათხილამურო ტრასის ძირში. ანუ ეს პირდაპირ ძირში დიახ, ანუ თავისუფლად შესაძლებელი ექნება სრიალურის მოყვარულებს, სრიალის მოყვარულთათვის, რომ პირდაპირ კოხტიდან რომ დაეშვებიან, პირდაპირ სასტუმროში ყოველგვარი სატრანსპორტო საშუალების გამოყენების გარეშე მოხვდნენ შესრიალთან თავიანთ ნომერში. მე სიუჟეტში მოვისმინე ბინადარი ბაკურიანის გარდა, ბინადარი ცაგარელზე პრეზენტაციისას, დიდი ფურშეტი და ზარზეიმით აღნიშნეთ, მე გული დამწყლავ არ ვიყავ ეგ. მაგრამ არა უშავს. თბილისში გაქვთ კიდე პროექტი? კი, ჩვენ თბილისში. ანუ განხილვის სტადიაშია, რამდენადაც ვიცი, თბილისში კიდევ ერთი პროექტი. უბრალოდ მანამდე მინდა დავასრულო ბაკურიანის თემა. ანუ ეს სასტუმროს ტიპის აპარტამენტები, მხოლოდ ეს პროექტი არ არის, კიდევ გვაქვს ეკოტიპის პროექტი. ისიც ბაკურიანში? ბაკურიანში ეს იქნება უბრალოდ კოხტაგორის ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს არის რამდენიმე ლოკაციაა თეოდ კოხტას ირგვლივ. ერთი არის სასტუმროს ტიპის აპარტამენტები, უშუალოდ სათხილამურო ტრასის ძირში. ეს იქნება სასტუმროს ტიპის აპარტამენტები და ასევე გვაქვს კოტეჯის ტიპის აპარტამენტები. ეს უფრო ეკო-კლასი იქნება და ეს მდებარეობს ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს არის ორი პროექტი მომავალი წლიდან. კი ბატონო, და რაც თავარია სასტუმროს ტიპის პროექტს რაც შეეხება, აქ ეს იქნება არა მხოლოდ დასვენების საშუალებას მოგცემთ, არამედ შეგიძლიათ აქ სარგებელიც მიიღოთ, ჩვეულებრივად ნომრები გაქირავდება და ამის აპარტოტელის პრინციპით. აპარტოტელის დიახ, სწორედ ეგ იქნება ეს სასტუმროს ტიპის პროექტი. ესეც ბინადარი ბაკურიანი და თბილისი. თბილისი. ესე იგი ჩვენი კომპანია ყოველთვის, როდესაც მიმდინარე პროექტებს ვახორციელებთ და მშენებლობის პროცესში ვართ, ყოველთვის ვიწყებთ მომავალი პროექტზე მუშაობას. ეს მოხდა, რა თქმა უნდა, ჟვანიას პროექტზე და საგარეოს პროექტის მშენებლობის პროცესში დავამუშავეთ უკვე ჟვანიას პროექტი. ჟვანიას პროექტი გამოირჩევა, რა თქმა უნდა, მისი ადგილმდებარეობით, იგი მდებარეობს კეკელიდის ბოლოში, ჟვანიას 3 ნომერში და ესეც იქნება პრემიუმ კლასის, ისევთივე, როგორიც საგარელით გავაოცოთ ჩვენი მომხმარებლები, ისევე გაოცდებიან უკვე ჟვანია ბინადარ პროექტში, ბინადარი ჟვანიაზე. ამ შემთხვევაში მას მიცლები საქმიანი დილის სტუდიაში. მე კიდევ ერთი კითხვა მაქვს. თქვენ შეთავაზებაში პაკეტურად როგორი ბინის ჩაბარება არის? აი, არ ვიცი ეს როგორ შეიძლება თქვა, მაგრამ ნუ რას თავაზობთ? არჩევანი რა იქნება? არჩევანი არის ჩვენ ყიდით როგორც თეთრ კარკასს, ასევე შავ კარკასაც, ან მომხმარებელს, ჩვენს მომავალ მობინადრებს თავისუფლად შესაძლებლობა აქვს შეიძინოს როგორც ერთი ვერსია, ისევე მეორე ვარიანტი. თუმცა არის ხოლმე შემთხვევა,
როდესაც გთხოვენ რომ გაგვირემონტეთ ბინა. ეს მართალია ჩვენ სერვისში არ შედის, მაგრამ ჩვენ ამაზე უკან არ ვიხევთ და თავისუფლად შეგვიძლია უბრალოდ რაღაც გარკვეული თანხის დამატებით ეს კონკრეტულად დაითვლება ადგილზევე, კონკრეტულ შემთხვევაში. ეს იმასალები შერჩევით კონკრეტულ კლიენტს. კი ბატონო, ჩვენ ყველანაირ სერვისს თავაზობთ მომხმარებელს, რომ უნდათ თეთრი კარკასი, შავი თუ გარემონტებული ბინა შევთავაზოთ მათ. და დავამთავრებ ჟვანიასთან მიმართებაში თემას, ვინაიდან ჟვანიას გაყიდვები უკვე დაწყებულია. ეხლა მიმდინარეობს წინასწარი გაყიდვების აქცია, რომელიც სექტემბერში დაიწყო და ოქტომბრის ბოლომდე 30 ოქტომბრამდე იმუშავებს ეს აქცია. ამ აქციის ფარგლებში ფასი არის ძალიან ხელმისაწვდომი და მაგმიმდებარე ტერიტორიისთვის საკმაოდ დაბალი ფასი, ეს არის 1600 ლარი კვადრატული მეტრი და კვადრატული ბინების ფართები იწყება 60 კვადრატულიდან. ანუ გვაქვს როგორც 60 კვადრატული, ასე შეგვიძლია მთლიან ნახევარ სადარბაზო იქნეს გაყიდული ამ მთლიანი სადარბაზო ერთი განშლა სართული. ნამდვილად საინტერესო შემთხვევა. და ამ ვინაიდან კი, ანუ ნოემბრიდან უკვე გამახვილება მინდა ამაზე ყურადღება, რომ ნოემბრიდან 1 ნოემბრიდან გაიზრდება როგორც ფასი, ასევე გადახდის სისტემაც და შემდგომ იმედია მომცემ საშუალებას გადახდის თემაზეც შევეხო, იმიტომ რომ საკმაოდ მოქნილი გადახდის სისტემა აქვს. კი, ანუ ჩვენი ერთ-ერთი კიდევ ესეთი პრიორიტეტული განსხვავებული ნიშანი არის გადახდის სისტემა. ქალბატონმა ჩვენმა მობინადრემაც თქვა, რომ ეს არის ლალიჩიკოვანი. სხვა შორის მან მოიგო 1500 ლარიანი ვაუჩერი ავეჯზე ჩემი სახლი ლაბორატორიაში. იყო გამარჯვებული. ჩვენ ბევრი პრიზები გავათამაშეთ, აი დღეს გადახდის სისტემა, კი ბატონო. მოკლედ, გადახდის სისტემა ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ვიყოთ ორიენტირებული მომხმარებელზე. ანუ, როდესაც ადამიანი მოდის და ჩვენ არ გვაქვს ესეთ კონკრეტული რაღაც 30% პირველადი შემოტანა და ასე შემდეგ. ანუ, ყოველთვის ყველანაირ ვერსია გვაქვს ჩვენ. და როდესაც მომხმარებელი მოდის, ჩვენ ვეკითხებით პირიქით, რომ აი თქვენ რისი საშუალება გაქვთ და როგორ შეგიძლიათ გადაიხადოთ ეს თანხა. გადაანაწილოთ 30 თვეზე. ჯერ რამ წინასწარი შენატანი გააკეთოთ და შემდგომ როგორი პირობით აპირებთ გადახდას. ან ბანკით გსურთ განვადების გაკეთება 10 წლიანი, ანუ ჩვენ ბანკებთან თანამშრომლობთ, ეს არის VTB ბანკი და საქართველოს ბანკი. ანუ ყველანაირ სერვისს ვუქმნით და კომფორტს ვუქმნით იმისათვის, რომ ადამიანმა შეძლოს თავისი სანუკვარი ბინა შეიძინოს სწორედ ბინადარში და გახდეს ჩვენი ბინადარი. და პარტნიორი ბანკები VTB და TBC. და საქართველოს ბანკი. საქართველოს ბანკი, კი ბატონო. თეო წარმატებები. დიდი მადლობა. ბინადარი. დარბინა, არ ვიცი ხა, კომპანია თავისი ვალდებულებებიდან გამომდინარე საკმაოდ აწუპე ლოიალურ კლიენტებთან აპირებს რომ ჩამოყალიბდეს ბრენდად და მოთამაშეთ ბაზარზე. სწორედ ამაზე გვესაუბრებოდა თეო გოგობერიშვილი. იგი ბინადარის კომერციული დირექტორია, ბინადარი კი დეველოპერული კომპანია, რომელიც არაერთ წარმატებულ პროექტს ახორციელებს ბაზარზე. ეჭვმა თეოს ნარატივიდან გამომდინარე ის გახდება ადრე თუ გვიან კონსალავიდის ინტერესის თემა ქალების ნარატივში და იქ საინტერესოდ მოუთხრობს თავის ბიზნესის ისტორიას და ასევე ისაუბრებს კომპანიაზეც. ჩვენ კი გემშვიდობებით, მალე კვანცა შემოვარდება და დააყენებს ბუხს ძალიან საინტერესო და გემოვნებიანი ნარატივით ქალბატონების. სოციალურ ნახეთ ადგილობრივ არჩევნებში, რამდენმა ქალბატონმა გაიმარჯვა დედაქალაქში და რეგიონებში. ძალიან საინტერესო სტატისტიკაა კვანცალაღიძეს თქვენთვის მომზადებული. აბა დროებით ხვალდილის 8 საათისთვის 8:05 წუთი დააგლდება კვლავ თქვენთვის მუშაობს საქმიანი დროებით. მადლობა.